Άρα, σέριο ζούλι podcasti. Όχι σαν με πίτσι και μου κάργευα podcasti, άρα σέριο ζούλι. Είσαι το κοντέντατα, άρχις γενεραλούρι σπονσόρι, κοντέντις άρτγενις, έκαξενε, πτάρει, χωρίς τρόμελη παρατίαρη. Άι, εκεί με ψχώ ακτάτε βούλι, Hippocrates πίτσι. Hippocrates πίτσι, όπως κατά εκεί τρέτρα, ράρι, τσίμα καϊρό, είχα έρθει πούγκτη, εσέ τύρο, άρουντα καουπαζρός, τάβεις πατσιέντς, Ράρογο, ρανάιρατ, αρου σρούλιν ντομπάρι, χτωεβίτ, αι δάχλο εβίτε γετί ποντιάρι. Ινκόγνητο, ότι πίτσι αρδαούδια, ημιτορό, σαν μεδιτσίνο κανχράραρι, μαγραμ, αι ζούστα τέγρε, σέγγιζλα, τέντο, τίνκόγνητο βάρατς, αρασότες, αραπέρς, αρ καγιβάσρευτ. Αι γετί δερσκι βαρατία. Αι γετί βε δερσκι, στο μάριμ χάους με τρες, Γιώργη Γαγλωσουλή, Ρογόρ Τκουά Ζουστατρού Αρσέμεσάλο, ανηματόρικο. Ανηματόρικο. Мере стори аудио дадебули икидан да эсени окроспондები და ასე შემდეგ და აურა რომელსაც ქმნის ანუ არის ფანტასმაგორიული. მომიყევი რა ვაფშე საიდან როგორ დაიწყო ეს ყველაფერი? რატო გადაწყვიტე ანიმატორობა? ჟოზესთანაც ვიცი რომ თემაში ხარ ხო? და ჟოზე ჩემ ხრებზე დგას, ჩემი მარშენია, კაცო 100 ძახი. ხო დაიგეთ, ანუ ჟირაფი ჟოზე. მოკლედ ჩემ ძმებს და ასე შემდეგ. მოყევი რა საიდან როგორ და რა? მოკლედ ანუ კონკრეტულად ეხა სტუმარმას პინძელს რაც შეეხება და მე მაგ მიმდინარეობას პირველი იყო სტუმარმას პინძელი? კი, აი მაგ ჟანრში პირველი იყო. ანიმაცია აქვს, ჩემი პირველი ანიმაცია არ ყოფილა. მანამდე სქონდა მეორე გაკეთებული რაღაცა და ესეთი ჰაიპში რომ მოხვდა და რომ გავარდა და აი ეს რა არის და რაღაცა, ეგ იყო პირველი, კი. ხო და ეგ როგორ მოხვდა იხა იცი, ანუ არაფერი დაგეგმილი და რაღაც არ ყოფილა რომ მოდი ეხა მიომოს გავაკეთებ. ხო. და ხა უეჭაველი გაისრვის და რაღაც ეგ მომენტი არ ყოფილა. მოლოდინი არ ყოფილა. არანაირი არა, ქუჩაში რომ მიდიხარ და რაღაც მილიონი რო იპოვო უცებ რა, ანუ ეგ მომენტი იყო რა, რომ თავზე აი ხო ანუ აი უარ მოელოდები საერთოდ რა და თავზე რო დაგეცემა რა. ხო და მოხდა როგორ რა, დღემდე გაჩერებული მაქვს ეგ პროექტი, ანუ სტუმარმას მეძლის გრაფიკულ ნოველაზე მუშაობ. ხო. მუშაობ, იმიტომ რომ გაჩერებული მაქვს კიდე მაქვს. ანუ კომიქსი რა, ოღონდ წარმოიდგინე წიგნოთ რა. რადერსკია. ხო, მთლიანი პოემა რო გრაფიკულ ნოველად აქციო. ხო და ძალიან კოლოსალური სამუშაოა ეგ ხა რა, ძალიან ბევრ ხატვას მოითხოვს, წარმოიდგინე ხა ერთი გვერდი როა, ხო? იმ ერთ გვერდში შეიძლება იყოს 7 პანელი, ანუ დამოუკიდებელი ჩარჩოები რაც არის რა, ნახატები. და იმას ჭირდება კიდე ცალკე ხატვა და რაღაცა და აი ცალკე ნახატები უნდა შექმნა თითოეულ გვერდზე, წარმოიდგინე ერთი 7 როა. და არის ძალიან ბევრი სამუშაო და გამეწელა მაგის გამო რა, თან გზადაგზა ხელი დამეხვეწა. ცოტა შორს ხა ხელი საპარეტი, ხო ხვდები რა არის ანუ მუსიკოსეც, მხატვარზეც. ხელით იმაშვები მაგ. ფოტა, ფოტოშოპში. ხო. ეს პლანშეტები როა, ხო იცი? ხო, მივდი, ტატუროშკებრაზე საკეთებენ ხოლმე რა, ესკიზებს. არა, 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 არა. ხატვარ ვარი ოღონდ პადზე რა. აი, აიპადი წარმოიდგინე? ხო. ეგ ოღონდ ეკრანი რო იყოს რა, რომელსაც მოყვება პასტა, ჩოლობრივი მონიტორი, რომელსაც აერთებ იმაზე რა ქვია, просто ჩოლობრივი. და იმაზე ხატავ. ხო, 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 ბაზარი არა. მაგაში ხო. ხო და სად ვიყავი? როგორ მეხვეწა ხელი? მაგაზე მუშაობდი, ანუ შუაგზაში თან მეხვეწებოდა ხელი, ვითარდებოდა და ანუ პირველ გვერდს რომ დაიწყებდი და გავიდოდი მე-20-მდე, აღმოჩნდებოდა რომ მე-20 გვერდზე უფრო მაგარი რაღაცა მიხატია ვიდრე პირველზე. მე რიგიწოდა ჩასწორება? აი ძალიან ხო და აი მაგის გამო ძალიან გამეწევა დროში და ეხა მაგ 30 გვერდი დახატული მარტო რა. და ამაზე მუშაობდი. გვერდს რას ეძახებს რომ ის ერთი გვერდი? აი ფურცელი რო აიყო და ერთი გვერდი, მე გადაფურცელი, მეორე გვერდი. ა, როგორც მესმის ეგ. ხო, ხო, პეიჯი ჩაუგდოთ რა. ხო, ეს რა პეიჯი. ხო, ანუ ეხა დავეციე რა, მე ვთქვი რა მე არ ავწდეთ ხო, ხო, ბაზარი არა. ხო და ეგრე რო გამეწელა, ანუ ამ პროცესში აგვისტო იყო რა, 2019 თუ არ ვწდები, ზუსტად აღარ მახსოვს რა.
და მუშაობის პროცესში მეთქი ბიჭო, მოდი ანიმაციას გავაკეთებ რა. თან ხელი გაწაფული მქონდა, ეგ პერიოდი იყო ზუსტად, ანუ ჟოზეზე რომ მუშაობდით და ტონუსში ვიყავი რა, ანუ მალმალე ვაკეთებდი, ვიცოდი რა როგორ გამიკეთებინა, ანუ მოკლესად როგორ მიმიღო, სტრაფი, ანუ სტრაფად როგორ მიმიღო. პროგრამით კეთდება. მოჰო. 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 ანუ მაგას აქვს, ანუ ძლების სისტემა აქვს რა, ანუ ჩაუსვამ ძლებს, სათავოთ არ ხატავ, ანუ. ერთხელ აწყობ. ო. ძლებს ჩაუსვამ და მეორე წავიდა ტაიმლაინში, ავტერთან ხო გაგშეხება. დაახლოებით. ხო, ანუ ეგ პონტია და ახლა როგორც იმაში ამონტაჟები, რა ქვია, პრემიერში რა. ეგ იგივე პონტია რა პრინციპი რა, მაგრამ თავის პროგრამული თვისებები აქვს რა, თავისებურებები. მე რადერსკია. ხო და ვიცოდი სწრაფად როგორ გამეკეთებინა და რაღაცა და ანუ თავი ძალიან ზუსტად ორ დღეში გავაკეთე რა. ეგ პირველი ნაწილი რომელიც ამ თაში რო ხდები ერთმანეთს შეადავლე ის. და გავაკეთე და დავდე რა ჩაულებრად, მეთქი ავტომატს რა, აი ხა იმ მომენტზე ვმუშაობდი კაკრას რა, ნახატირაც ხო? დავდე Facebook-ზე და ძალიან კარგი ვქენი რომ page-ზე დავდე და არა გიორგი გაგლუშვილზე პროფილზე. ანუ page-ი ქონდა გაკეთებული სპეციალურად მაგისთვის რა, ნამუშევრებისთვის. და დავდე მან და აი მეორე დღე თენება და რაღაცა და 50000 ნახვა აქ ერთ დღეში და მეთქი რა ხდება, ოპა და რაღაც სერიოზული სიგნალი იყო ეგ უკვე ხდები? ხო, ბაზარია. და აი მან მივხვდი რომ რაღაცა ნიშას მივაგენი რა. აი განუ და მიახატე მე მეორე ნაწილიც ეგ თემა უკვე რა. კი, კომენტარებში მოდიოდა რომ აი დავაი დავაი მეორე ნაწილი გააგზავნე და ეგ ძალიან უცხო იყო ხდები, ანუ მე რო ნახე პირველი მქონდა რომ ანუ ჩვენ შეგვიძლია ეგეთი მაგარი რაღაც იკეთება, ეგ ემოცია დამიტოვა მე. მერე დამიტოვა სრული რომ აუ ნეტა სერიალი იყოს რა. ხო აი მეორე ქართული ლიტერატურა ან რაღაცა აი და პროსტა ვერ გადამყავდა შრომ, რამდენ შრომას მოიცავს. ანუ ეხლა ამ გამოცდილებით ეხლა რაც გაქვს რა, გაწაფული ხელი და ასე შემდეგ. აი ეგ რაც გამოვიდა თავიდან ბოლომდე, თუმარმას პინწელი. თავიდან ბოლომდე არ მაქვს ეგ. ხო, ანუ რაც გაქვს რა გაკეთებული. ეხლა რამდენ ხანში გააკეთებ? ეხლა რომ მიმიშოთ საქმე, სხვა არაფერი არ ვაკეთო, რაღაც ორი კვირა დამჭირდება მთლიანად. ოღონდ ბევრად უკეთესი ხარესხი და რატომ მოფეხ ამას? არ ვიცი ხა შენ შიგ ამჩნევ თუ არა შეესტომებს, ანუ კიდე რეჟისურაში, კიდე ანიმაციაში, მაგრამ მე რო უყურებ ხა ამ გამოცდილებით. ჩემი თვალით ხო ვერ შეიძლება ხო აი რო დამეხვეწა თვალი და რაღაცა ხო რა დროს რა კადრი ჯობია, რა დროს ჯობია მოჭრა, რა მოქმედება და ანიმაცია ზედმეტი ხო ხდები, ანუ გადამლაშებული სადმაგ და რაღაც ხო აი ზედმეტი უტრირებაც არ ვარ რაღაც მომენტებში ხო ჯობია რომ აი ზომიერად ქნა რა. ეგენი მაქვს მეორე ნაწილში და პირველშიც არის რა თავის ქნევები და რაღაცა ზედმეტად არის რა. და ეხლა რა უყურებ? მაგას ეხლა მართლა შენ. ხო, კი, კი, შეიძლება. და იქ ვიღაცები პროფესიონალები ვინც არიან, ეგ ის იხდებიან ახლა. ხო, ჩემთვის იყო ვაუ რა, ეგეთი იყო რა. ხო და ეხლა ანუ დახვეწილი ხარისხით მეორად უყურებში სადღაც გავაკეთებდი რა. მაგრამ ხარისხს ძალიან ავწევდი ახლა. ეხლა უფრო რაც დრო გადის, ანუ უფრო მომთხოვნი ვარ საკუთარ თავის მიმართ და ძველი მეებს რო უყურებ მეთქი ეს რა ტოლკენი ეგეთი. ნუ ეხლა თვით კრიტიკის ამბავია რომ ანუ გაიზარდე. ხო, ყველას აქვს ყველა პროფესიაში. ისე რა მითხარ, ბოლო ნამუშევარი რომელია? ბოლო არის ტერენტი გრანელი გავაკეთე. და მანდამდე როგორ მივედი ახლა გითხრა? ზანდერსკი იყო. ზოგადად პოეტებს რო წაიკითხა თავიანთი, რა ქვია, ნაწარმოებები რა, ლექსები. აჰა. ეგეც ახლა თავისთავად ხარ მივიდოდა, ანუ მოხდა ეგ როგორ ეხა? ეს ტუნამას პიძლის მეორე ნაწილი რო გავაკეთე, ხო? შუა მუშაობაში მომივიდა იდეა, რომ მეთქი მოდი იმას ვიზაროთ, ხო? ვაჟა შემოვიყვან მთხრობელის სახით, რა? ხო. ხო, ლაპარაკობს ამ პერსონაჟებიც ხო ლაპარაკობენ იქან თავიანთ წინას, რა ქვია, პარტიებს, რა? და მე ვაჟას ისინი სხვა. კი ბატონო. მოდი ამ იმაში ჩავსო ვაჟას მეთქი და აი მანდ მიხვდი მე რომ სხვებიც უნდა გამეკეთებინა მარტო ვაჟა რატო, ხო? ხო, ბაზარია რა. სხვები მარა დააჭარეს ხო? აუ, აუ, რა ზანდერსკი ასლია რა. მაგრამ ხო, რას ვხდებ იცი? აი, შრომა ხო ამდენი დევს. ნუ ხო შენ უფრო იცი ამხელა შრომა დევს რა. აა გასაგებია რომ შემოქმედებითი მხარე უპირველესი არის, ორი აზრი არა, სუგური რაზე მწყდებოდა იცი? აი, სტრიმები მაქვს ხოლმე ნაითოკი ქვია რა, ღამედან ხშირად ჩაგვირთავს შენი რაღაცეები და შენ არხზე გადაავლე ძმაო. მართლა? თელი სტრიმი ყოფილა. მე ვერ ვიცი ხოლმე მაგრამ თელი სტრიმი ყოფილა შენი არხის განხილვა და მართლა? რა შემოძმაო? შეგიძლია დამილინკო? რა პრობლემა არის, არა. ყოფილა რა ხოხტები შენვეშებს ჩაუჯექით და რა აი მოკლედ რა თელი სტრიმი კი რეაქტების სტრიმი როცა იყო ყოფილა და სუ ფიქრობდი რომ ბიჭო აი მარშანიასთანაც ქონდა კადრს მიყვა მაღაზია ლაპარაკი რომ ამდენი შრომა როგორ შეიძლება მონეტიზირდეს რა. რომ არ დაიკარგოს ენთუზიაზმი და გადაიქცეს თან
საქმიანობა, რომელსაც შემოაქვს შემოსავალი. კი, აიმიტომ სადღაც ენთუზიაზმი უკვე ვეღარ რა, რა ხარისხიც არ უნდა იყოს აპარაკი. კი, და აი ენთუზიაზმის ხარჯზე რო ვარ, ზუსტად მაგიტო იდება ძალიან იშვიათად შემოხზე ანიმაცია. აბსოლუტურად გასაგები მიზეზია რა. ანუ სხვა კომერციული საქმეების და შეკვეთებიც მოგწარმოვიდგინე, ხა იმას უნდა დაუთმოთ, რომ გინდა არ გინდა, ხა რა თქმა უნდა ეს მომწონს ამის კეთება და ხა ნება და ცეცხლი აქ მაგ ბაზარი არა. მარა ეხა ხო გინდა ეს საიმიჯო ძალიან კარგია, როგორც პორტფოლიო გამომდგომია, ძალიან გამომდგომია რა, რო ახსენებ რომ მეგ მე ვარ თუ რაღაცა. ხო და აუი ეგ შენია, ეგ რეაქციაც ქონია და რაღაცა. ხო რა ეს არის ცოტა საფესტივალო კინო და ხო არ კომერციული კინო, ეს არის საფესტივალო კინო რა, რომ დიამაყება რომ მეგ ჩემი გაკეთებული. როგორ ფიქრობ, როგორ შეიძლება მაგის მონეტიზირება რა? გარდა იმისა რომ რაც კლასიკური არ გაძლევს საკმარის ეგ ეგ გავიარეთ უკვე ვიცი. აუცი ან ისე ტიპი უნდა იყოს ალბათ ისეთი სპონსორი, ვინც გამოჩნდება. შეიძლება დაინტერესება ქონდეს ინტეგრაცია. ეგ სუ ეგ ხდება ხომ რა, იახ წუწებ უყურებს მან მას ფინზელს. რა და აი ინკოგნიტო სიტყვაზე. როგორ უნდა ამოხდეს ეხა ინკოგნიტო, როგორ უნდა ახსენოს ვაჟამ დღეს თუ მარია ის ჩემი, თუმცა მე გეტყვით რომ ყველა ძერს კი ბარათი არ გამოვა, ხო ხდება რა, არ გამოვა ეგ პონტი. არა, ეგრე პლეისმენტის ჩადება და რაღაცა არ მოხდება. Ну, კონკრეტულ მაგ მიმართულებაში არ გამოვა, შეიძლება რაღაცა მოიფიქრო, სადაც შეიძლება, მაგრამ ხო, აი თუ ესეც საკრალურ რაღაცა ქართულ და ნაციონალურზე ვლაპარაკობთ, ხო ხდები, მან იდეურად ვერ ჩასვა. ვერა, ვერანაირად. Ну, როგორ პრეროლში თავიდან დასაწყისში წარმოგიდგენ? აი, წარმოგიდგენ და ვიდეო სპონსორია ესა და ეს, ხო, მაქსიმუმ. ერთადერთი ხო ეგ შეიძლება. და ბევრსაც არ გადაიხდიან ეხა მაგაში, არ გგონია, არ ვიცი. და თან ეხა მაგაზე რომ მიფიქრია, ხო, როგორ პონტი ეცი ანუ ცოტა ბიზნეს ხედავ გჭირდება მაგაში რა. Просто მე ხა ვიცი როგორ ვაკეთო კარგად ხა ანიმაციები და როგორ დავბურძგლო ვიღაცა, ხო, წარმოიდგინე. აი მაგას კიდე სხვანაირი მიდგომა ჭირდება, დაგეგმარება და რაღაცა და შეფუთვა სწორად, ხო რა. მაგ ხარეს просто ტიპი ჭირდება, ვინც მაგას მიხედავს და შენ არც დრო და რესურსი მაგაზე არ წავა რა. მეგობრებო, რავი, სპონსორებს მიმართავ, რომ თუ სიტყვაზე ხართ ისეთი ადამიანები, ვინც არის ის გაგლოვინარი, მე მადლობა, რაც მაქვს მადლობა, მეტი უკეთესია, რა თქმა უნდა, პრობლემა არ სპონსორებო. დარეკეთ, მაგრამ ზოგადად ვიძახი, აღწერაში, რა თქმა უნდა, გაგლოს ლინკი იქნება, ვინც არის ეს არხი, გაჩეკეთ. ალბათ ზუსტად ვიცი, რომ ყოველას გინახავთ აი სტუმარ მასპინძლის ნოველა. და უბრალოდ არიცოთ, რომ ეს გაგლოა, ეს ადამიანია, ამის გაკეთებულია. გადახედეთ, იმიტომ რომ ეს არის ერთ-ერთი თანამედროვეობაში ინტეგრირებული, ანუ ხერხში, ფორმაში ინტეგრირებული, აი ქართული სათქმელი, ქართული სული და ძალიან გემოვნებიანად გაკეთებული. კიდე ერთხელ ვიძახით, ფორმა რეკლამის სპონსორებო და ლაპარაკებადია. მოიფიქრებს გაგლო, როგორ შეიძლება რეკლამის ინტეგრაცია, მაგრამ ეს ის კონტენტია, რომელიც აი YouTube-ზე თითზე ჩამოსათვლელი არის რა, ხარისხზე და აი თამასაზე, ქართული YouTube-ის თამასაზე თუ ლაპარაკობთ, მაშინ ერთ-ერთი ეს არხიც ნამდვილად არის, ანუ მე ცოტა გეტყვი, ანუ თითზე ჩამოსათვლელია, პროსტა არ არსებობს ეგეთი კონტენტი. ანუ მართლა არ მახსენდება, მაგრამ ეგ კარგიც არ არის, სიმართლე რომ გითხრა რა, კონკურენციისთვის ხო ხო, ანუ ჩემი გაზრდისთვისაც, ანუ მე აი მოხარული ვიქნებოდი, რომ სხვასაც გაიკეთებინა მსგავსი მიმართულება და ანუ რაღაც თამასასავით იქნებოდა, ხვდები? ეხა საკუთარ ეხა მიწევს ხოლმე საკუთარ თავთან შეჯიბრი, ხო ხვდები? ანუ მაგიტო ჭირდება უფრო დიდი დრო, რომ რაღაცა საკუთარი თავის ზრდა დაამუღამო რა და საკუთარ თავს უფრო მეტი შენიშვნა მივცე და რაღაცა. ვიღაცა რო ყავს ტიპი, რომელიც ამ შენსავით აკეთებს და რაღაც, ხო? უფრო კონკურენციაში შედიხარ რაღაცა და იმან ეგრე გააკეთა ბაზარი არ. მოდი მე სხვა რაღაცას ვცდი. და ხო ხვდები რას ვიძახი რა? აბსოლუტურად მესმის. აბსოლუტურად. ასე რომ ვიღაცები იქნებით ახლა, დამწყები ახალგაზრდა ნიჭიერი ხალხი. მოიხოდეთ. ხო, ძალიან ბევრი ისევ გაგლოს გამოადგება ეგ ამბავი, ხო, კონკურენციის ამბავში რა, რომ ეგ ისტორია. და ზოგადად ქვეყანას გამოადგება მე. თავისთავად. იცი რა მითხარი? შეფთხოვით, ჩემი ხაჭაპური შენ გაკეთებული ხო? უნდა მეთქვა მაგაზე თავისთავად. ბრაზა. როგორ მისდიე? იმიტომ რომ მარშოს მაშვითხოვე, ასთან მარშოსაც შენ იყავ. მეგობრებო, ესე იგი, ჩემი პირველი ქუდი, აი ახლა გავუშვებ, იმიტომ ვერაფერს ვერ დამიბლოკავს, ჩემი ქუდი არის. აი ჩემი ძველი ვლოგების ქუდი იყო აი ეს. აი ეს თუ რა გაკეთებული არის გაგლოსი. მე მახსოვს რომ მარშანიას მივწერე, რომ აუ გეხვეწე, მე თქვი ვლოგებს ვიწყებ და რაღაცა შეფუთვა მინდა ნორმალური რა რაღაცნაირი და მაშინ ის მქონდა, კიკინა მქონდა, სათვალით მოძრაობდი და უცებ რაღაც რამდენიმე დღეში მოდის ვიდეო, მე ვიჩიტები ხაჭაპურის გადამახვილი, ჩემი ხმა რა გადამახმარებია თორემ აი ვის სამსახურება, მადლობა ძმაო, მადლობა. აი ხარი, ეგ ეგ სახში დევს არქივში, ხო იცი ესე არის რა, ფოლდერი, არქივი და რაღაცები. ეგ რატო დავარქვი?
ხაჭაპურის გადაყვანი ბიჭო კაცმა არის ის. Просто ხო ის. Და რა მეშლება იცი ნერვები, რომ დავნებდი იმ ტენდენციას და იმ კრიტიკა არისო, რჩევა იყო. რომაც იდეაში გაამართლა და მადლობა რა. ანუ ხაჭაპურის გადაყვანი სანამ ერქვა არხს, მაგრად ბუქსაობდა. Да ყველა მეუბნებოდა რომ რთული, არა დედაშ მე მგონა რომ მარტივი დასამახსოვრებელია თუ რაღაცა რა, ანუ იმდენად სტრანია, ხო, გრძელია, ცუდად იწერება, ხო ხდები რაღაცები და ყველა მეუბნებოდა რომ დაარქვი ეს გიორგი ვარდოსანიძე და ნუ მართლა დავარქვი თუ არა, ნუ უფრო ბევრად სწრაფად იზრდებოდა არქი, მაგრამ სუ მაგ აი ნოსტალგია ხო ხდები რომ ხო არ გადავარქვა ეს, ხო არ გადავარქვა რაღაც ეს ხაჭაპური არაფერ შუაში არ საერთოდ, ანუ ვიყავით მე და ჩემი ვისნაირთათაც პირველად გავაკეთე რა ეს არხი, ჩემი ძმაკაცი მაცო, ვიყავით რაღაცა კომედი არხზე გადაცემაში, აღარც მაქვს გოჩა თანდარაშვილთან თბას მოკითხვა და გუნდების თამაში იყო რაღაც ნამიოკობანა და თქვენ გუნდს რა ქვიაო? აა იქ მოიფიქრე. მე და მაცომ ერთმანეთს გადახედ და ორი დებილი სიტყვა რაც თავში მომივიდა იყო ეგრო ხაჭაპურის გადამყვანი. რაც კურიერთან ასოცირდება უცებ რომ ხაჭაპური რო გადააქ რაღაც ხო ხდები? მე ასოციაცია მიჩნდება. ე, ეგ არ მიფიქრია. გლოვოშ მოვა. აი, და გავაცოცხლოთ ეგრე. ვოლტი ამბავი, მოგარგებთ კონტენტს ვაფშე. ხო და აი ეგრე უაზროდ მოფიქრებული. ხო ხტე მე შეფუთვაც მოფიქრებული, ლოგოს მოფიქრებული რაღაცები და მიყვარს ჩემს რაღაცა საკრალური სიტყვები არ, მაგრამ იდეა არის თან არაფერს იდეის პატარებელი. ა მე მქონდა ხო, მე მგონა რომ ქონდა იდეა. არა ვაფშე არაფერი. Просто იმდენად მაზალო იყო ხო ხტე. ხაჭაპური გადამყვანი არა ის აი რას ნიშნავს ხაჭაპური გადამყვანი. Короче, это было давно и неправда, როგორც თქვა. იცი რა მითხარ, გეგმებში რა გაქვს რა? ეხლა რა რა ხდება შენს? გეგმებში მაქვს, ეხლა კომპიუტერში აი ძალიან ბევრი ფოლდერი მაქვს გაკეთებული, დაწቀბულიც მაქვს და ეს გაყინული მაქვს ძალიან ბევრი პროექტი რა. დროის უქონლობის გამო. დროის უქონლობის გამო ეს თავზე მაქვს შემოძებული. ეხა მუშაობ ჟოზეზე? ჟოზეზე აღარ ვარ მე. ეხა ჟოზეზე აღარ. წელიწად ნახევარია. ეხა რა კერძო შეკვეთები? ეხლა ვარ Imperium Production-ში. აი კეთილები სადაც არიან და ჩვენი პროდაქშენი იღებს მას და ანუ ჩემი განყოფილება არის ანიმაცია და ანიმაციაზე ვმუშაობ მან. აი ეს ჯიგრები რო დარბიან კეთილები სადაცებს შენ გაკეთებული. არა, ჩემი გაკეთებული ექსკუზი გაკეთებული. რო გამორბიან ხომ? ხო, ხო, გაკეთება ასევე ჯიგრები. აი იგივე პროგრამაშია გაკეთებული. რა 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 მოჰო მოჰო ექო დავიმართე. ეხლა უნდა მეკო ექო. მოჰო. რაღაცა ხერხული სათქმელია. აჰა. და მან დაანუ უფრო შევთავაზე რომ მეთქი აუ დაკეთებული ანიმაცია ხო არ გავაკეთოთ. ფოზორიო რაო. დავაი და რაღაც დავიწყე, ბაზარი არა იყო და დაგრევი დავიწყე და დღეს უკვე იმ ეტაპზე ვარ, რომ ანუ პერსონაჟები დავხატე, ყველაფერი რასკადრო უკვე რაღაცა თიზერისთვის და რაღაც სექტემბერი-ოქტომბრისთვის ფიქრობთ, რომ თიზერი დავუწყო. ანუ შემდეგი რასაც ველოდები ჩვენ არხზე ეგ არის. არხზე არ ვიცი, ეგ სამსახურის თემაა უკვე. აა, ვсё, გასაგებია. არ მანდაც ის თემა შევიყვანე, ხო ხდები ანუ რაღაც ვაჟა და რაღაცა რა. ხომ და მე აქეთას ბოქსინგ გადააზიარე რა იყო რა სულის რა. ყველაზე ძერს კი რა იქნება ის რომ გაკეთო ვებფრის რაოსა. Просто წარმოიდგინე. დაწቀბული რომ აქ იცი ბიჭო. მართლა? ხო, მაგრამ როგორი სახით იცი? ეხლა ცოტა დასპოილერება გამოდის, მაგრამ როდის მე მაგას დავდებ და ჯობია თქვა ეხლა რა. 1600 სტროფი თუ რაღაც. დიდი დრო დაკეთე. ხო და ანუ იმ სახით არა რომ ეხლა სიტყვა შემოვიდეს ტარიელი და ასე როსტერმანი და იმანა. არა, არა, გეტყვი, არა, გეტყვი რა სახით იქნება რა. მე ხო ის მიმართულება მაქვს არჩეული რომ ამ სიტყვაზე ავტორი ზის და კითხულობს თავის ნაწარმოებს. აბა გამოიცანი აქ რა მოხდება? შენ ხარ ავტორი? არა, ვებფრისტყაოსანი შოთა, შოთა ზის ტახტში დიდი ესა ვებფრისტყაოსანი აქ გადაშლელი და ანდერძი ამბობს სიტყვა. და აჭდა წერა და მომილმოს შექმნა სამყარო. არის მაგის აუდიო გა? კი, ბურამსაღარაძისა. თუ არ ვიარ მომედავება, კაი. არ ვიცი. ესეც არ უნდა მოგედაო. YouTube-ზე დაევს კაცო ჩაულებრია. ფლიანი ვებფრისტყაოსანი. კი, მომედავებაო. ეხა უყურე 70 წელი ჭირდება რომ ნაციონალური ის გახდეს, ხო? კი, კი. ბურამსაღარაძეზე ხო 70 წელი არ გასულა. ო. ეგრე ის ეგრე ის ის რომ იმდევს რა ქვია ის კი არ არის ბიჭო ვაჟებ შავალასი გოგი ხარაბაძის ხმა. 700000 აქ ნახვა. უი და დარო არ უნდა უი ამოწერი ეს. არა ესეთი კარგი საქმისთვის ხო ხდებით რა აი მან დარღი. რა შეესაბამება ანუ ეგ მაინც დევს YouTube-ზე რა. ხო. ხო, ანუ ბაზარი არის YouTube-ზე თუ დევს ესები აკონტია. მამენტ იმაზე არ გიფიქრია რომ რამდენი ფანტასმაგორიული ტიპი არსებობს ხატრულ კითხვაში, ხო, დღეს ვინ შეიძლება რომ წაიკითხოს თავიდან ბოლომდე აუდიო ვერსია გაკეთდეს კონკრეტულად მაგ პროდუქტის. კი, კი. ანუ ტერენტი იგრანელზე მასე გავაკეთებინე. ხო, მაგას ვიზახე ვებფრის ტყაოსანი ვიღაცას შევთავაზე. სხვას რო სხვას რა და სიტყვაზე არა გურამსაღარაძე, მაგრამ კი. ნუ არანაკლები რა, ვიღაცა იყო. კი, კი, თამი ტყაოს მეგობრები მსახიობი. ხაზე ზურაყიფში ძემ რო წაიკითხოს, ხო ხდები რომელიც ნუ გენიოსია რა მაგ ამბავში და ზურა რო არანაკლება წაიკითხოს რა.
შეიძლება. აი მაგისთვის დამჭირდება დაფინანსება მე უკვე ხა რაღაც უნდა შეესთავაზო ეხლა ბატონო ზურა ვაკეთებ ამას და ეხლა მოდი და ესე არ გამოვა. ფულები გამოუ ესეთი საქმეებისთვის ფულები უნდა წამოვიდეს რა მაგრამ ერო იმეს ანუ ეფხის თავის იდეა ქონია ესე. კი კი ოდ მაგსაკი ორიგინალურს მიტყოდი ეხლა ეს არ ვიცი რა. ну хоро. კი და ანუ რამდენიმე კლიპის იდეაც მაქვს რა, ანუ ცინუკი დადიანზე რო გავაკეთოს სიტყვაზე თუ იცი ვინ არის არ ვიცი. არა. გეცოდინება უეჭველი მაგნოლიას რომ ღერის. ძველი ნამ ის არის ნამღერია რა, მაგის მიხედვით მოხდა ნათია თოდუამ რო გააკეთა თუ იცი. გონში არ შეიძლება ვიცი მაგრამ შეიძლება. ძალიან ძალიან მაგარი სიმღერაა და ანუ 80-90-იანების პერიოდის ადამიანი რა და ძალიან მაგარი მომღერალი იყო და მაგის პერსონაჟის გავაკეთე და ფიქრობ რომ მაგაზე კლიპი გავაკეთო. ნიოლა გურგულიაზე კიდე. ეგიცი. რაც გიტარით რო ზის და უკრავს და მღერს. უი უი უი. ნუ მან ხო მან შეგიძლია დაელაპარაკო ახლა შვილს და სიტყვაზე წესით პრობლემა არ იქნება რა. აჰა. ორ კიდე იცი რა შეიძლება ახ მე რო ჩავერიე უცებ. აბა გამოვში იდეები მე ჩავიწერ თუ მომეწონა. რო ჩავერიე უცებ. ადრე ქონდა აი მე და დრუპი რომ ყავდა რა აქ პოდკასტში მაგაზე ვლაპარაკობდით რომ იმუშავია ნიკასთან იმუშავია ხო ხო და ადრე ქონდა იყო ესეთი რადიო ცხინვალი ერთ პერიოდში სატესტოდ გააკეთეს ამას გეუნები 2014-15 წელი არის დრუპიმ გააკეთა რადიო ცხინვალი ერქვა და იქ იყო არტები ანუ აუდიო არტები დაახლოებით 6 ჩავწერეთ რა ჩემი მონაწილეობა შეიძლება მეტიც გააკეთეს ანუ როგორი პონტი იყო იცი 5 წუთიანი ცნობილ რაღაც უცნობ ძალიან დერსკ ფაქტს აძრობდნენ საქართველოს ისტორიიდან და მაგალითად იყო ესეთი მიმართულება ეს შენობა შენ ქალაქში დგას და იყო შენობაზე ისტორია რომელსაც მე მხატრული კითხვის მანერით ანუ მუსიკალური გაფორმებით ყველაფრით ხო ხდები ანუ კითხულობდით ხო მაგრამ ეს რადიო არტი იყო ვიზუალიზაცია არ ხდებოდა და იყო ძალიან მაგარი ამბები რა ანუ აი რაღაცა კიდე ერთი ამბავი იყო რომ 15 წუთით რომ ახალი წელი გადაწია 1900-იანებში თუ 1800-იანებში ტიპმა იმიტომ რომ ქალთან იყო და ახალი წელი გადაწია წარმოიდგინე მე აუვარდა იმას რა ქვია მაშინ ხელით რეკავდნენ რა ხელით ამცნობდნენ რომ 12 წელი და ვისაც უნდა დაერეკა უნდა დაერეკა ეს ქალთან იყო და ხო რა და აუვარდა და გადაწია იმიტომ რომ ვერასწრებდა ქალთან ისე აი ეგეთი დერსკი არტები იყო რა და სიტყვაზე აი რაღაცა ეგეთი დერსკი ისტორია რო აიღო და გააცოცხლო ვიზუალით აუ ეგეთ ძალიან მაგარი იქნება და დრუპის აქ ეგეთი რაღაცები წონით აჰა ჩვენ გვაქვს რამდენი ჩაწერილი 5 ჩვენ გვაქვს 5 ჩაწერილი რა 5 წუთიანები 3 წუთიც არის 2 წუთი ნახევარი და მაქსიმუმი იყო 5 მე მგონი ერთ-ერთი იყო 5 და სიტყვაზე იყო ძალიან ცნობილი ისტორია აი მუნკი რო იყო ხატვარი ხო ასე ხარ მუნკის ერთერთი ხო ყვირილის მერე დახატა მადონა რა აი სამი ყველაზე ძვირადღირებული ნახატი რო აიღო მსოფლიოში ერთერთი ეს მადონა არის და ისტორია იყო ძალიან მისტიური ისტორია იყო თურმე ვისგანაც ხატავდა ნატურათვისაც იყენებდა მუზად ის ქალი და დახატვა მოხდა თბილისში შრალ ხიძე ეს მუნკი ნამყოფია თბილისში ან არა ის ქალია ნამყოფი. ის ქალი ძალიან მისტიურად მოკლა ქმარმა და მერე თავი მოიკლა. ეს ქალი იყო ძალიან ცნობილი იმ ეპოქის მუზა, ხო ხდები ყოველას თან მუნკისთვის რომ მუზა იყო. დიცი სად მოხდა? შრალი ხიდი ხო არის? აი მარცხენა შენობაში იყო სასტუმრო თბილისი. ლეონიდის მხარეს რო გამოდიხარ და ხო ხო მან მერე ნამყოფიც ვარ მაგ სახლში, ხა ხალხი ცხოვრობს რა იმ სახლში. მაგ ოთახში ანუ თავი ჩამოკლა და მერე თავი ჩამოიჭრა. გამიგია ეგ ისტორია კი. და რაღაც მაინც ბიბიშევსკი იყო თუ რაღაცა რა ესეთი გვარი იყო ქმრის მოკლე და ეს ქალი დაკრძალული არის კუკიაზე. ანუ აი ეს ამხელა პერსონა მე-19 საუკუნის ამხელა პერსონა რაღაც სოფიო ელიტის და კუკიაზე არის საფლავი სადაც ეგ მადონა გამოტვიფრულია რომ მიდიხარ ეგ ქალი იქ არის წარმოიდგინე რა სიცოცხლე. და ნუ აი ეგეთი ისტორია იყო მაგალითად რა რომელსაც საუნდია და ხო იცი მისტიური თუ რაღაცა ეგ რო გააცოცხლო ანუ ვაუ ან მოსასმენათაც ძალიან კარგია მე რამდენად კარგად ვკითხულობდი სხვა არ მაგრამ იმას დრუპის აქ ეგეთი ისტორიები რაღაცა ინ რაოდენობით რა იმიტომ რომ დასერჩილი ქონდათ კარგად შეკოწიწებული ქონდა და ფორმა მიცემული მუსიკაც კარგი შერჩეული მე მეურეკე თუ თავში ჩაგიჟდები მეურეკე მაგას ბევრი ხატო დაჭირდება ო კადრები უნდა შეარჩიო ძალიან ერთი კადრი ვერ იქნება მოვლენები ხდებოდა რასაცყვებოდი რა აი სუ იყო რაღაცა მოვლენები და მაგრამ ძალიან საინტერესო მიმართულება არის ზოგადად. იმიტომ რომ ის არ არის, ხო ხდები, არაფერზე მიმაგრებული არა. ეგეთი ისტორიები შეიძლება მილიონი იყოს. და პროსტა რაღაცა გააშუქო რა. ძალიან კაია. ახერხე. აი სტუდია რაღაც თუ მოხედო მე უბოჭოლი ვიზო. უნდა მოხედო, ბიჭო, აბა რა უნდა ქნა, რა უნდა მოხედო. გეგმაში კიდე ან უყურე ესე რომ მასშტაბი მიცე რა. ხო.
ну ай ოხს ფაზე 5 წლის პერსპექტივა. რამდენი ის ხარ ახლა? 31. 31. ну თითქოს ერთ ბაკალენი ვართ. ну ай ხო ай 40. 40 ვთქვა, ეს 40 მაგარად ერთ კიდე მისტიური ციფრია, ხო იცი რატო ვთქვა, კაცებს გვეშინია 40 ხო? 40 მაგარი სტანდარტი. აა მასარია, აი, ეხა ხო, უბრალოდ ღერს უდა. 30 ხო არა? ხო. ეხა ჯე 31-ს არ ვარ, ხა 12-ს ხდები და. აი რო ვაცნობიერებ, 30 ხო, კაი კიდე ხო და 31 უკვე 34. ხო. აიცი როგორ მიდის? 30-ის მერე აი არაფერი არ იცლება. ისმის რა. აი 40 უკვე ისმის. აი ჩემთვის ლიჩნად, აი 40 უკვე 40-ის მერე არაფერი არ შეცვლა, ისე 25 წლის ვარ ტვინში ხო ხტები. არტალია თავს მაგარ არის, მაგრამ ნუ ხოდით და ტვინში და რა შეგვიძლია მაგას გენეტიკას ვერ შეეცინა, აბა გები ეკპონტია. მაგრამ ნუ აი 40 ეკპონტი არის და მეც ესე ვსახავ ხოლმე გეგმას რომ 40 წლის ასაკში რაუნდა მქონდეს გაკეთებული რა მინდა ყოველ შემთხვევაში მიზნად რო დავისახო და გავაკეთო რა გაკ რაღაცა ეგეთი მოფიქრებული აი 40 წლის ასაკში ეს პიჩკები უნდა დასმული იყოს რა ბიჭო აი ეგ მქონდა რა და დღემდე მაქვს რომ ეგ გრაფიკული ნოველები უნდა დავამთავრო რა იმიტომ რომ საქართველოს ეგეთი ანუ კი იყო 1-2 ანუ კაკნუმ გააკეთა დათომა ჭავარიანმა გრაფიკული ნოველების წყაოსნის პატარ-პატარა რაღაცები ძვრები არის კიდე, მაგრამ ანუ ეგეთი ვიზუალით მე რასაც ვაკეთებ, მე ხო ვიცი ხარ რასაც ვაკეთებ რა, არ გაკეთებულა რა. და მინდა რომ პიონერები იყო მაგ მიმართულებით რა. და ზოგადად აი ამ ანიმაციებზეც ანუ ეგ როგორ თქვა, მიდგომა მაქვს ხოლმე და პრეტენზია იმის რა, რომ რაღაც თუ ვაკეთებ, არ უნდა იყოს მრავალჯერ გადაღეჭილი და სხვების მიერ გაკეთებული. მიხვდი, ანუ თუ რაღაცას ვაკეთებ, მინდა რომ რაღაც პონჩი ახალი სიტყვა იყოს. რა, ანუ ყველაფერი კი მეორდება რაღაც სამყაროში და რაღაც, მაგრამ რაღაც პონჩი ხო, მინდა რომ ანუ ტიპი რო შეხედავს, ვა, ეს და ეს ეხა ერთად დაკავშირებული, მოიცა, ე, სხვა რაღაცა, ხო ხვდები, ანუ აი ეგ მომენტი მინდა რომ გქონდეს რა. ხო და აი რასაც კი დავიჭერ ხოლმე, ხო? სადაც კი დავიჭერ ხოლმე მაგ მომენტს, იმას ვებ გავუჭები ყოველთვის და არ უშვებ ხელიდან და ეგეთი პროექტია ზუსტად ტექსტუმარ მასპინძლის გრაფიკული ნოველა რო არათ 40 ანუ სანამ 35-ის გავხდები აი მანამდე მინდა რო დავხატო გამოუცე და ასე შემდეგ რა და მერე გამოჩდება სხვა მიზნებიც რა მე დარწმუნებული ვარ ძმაო მაგასიზო პარალელურად მაგაკ თავში კიდე რა ფეთქავს მინდა რომ დავცანცლო იდეები მე ეს გავიგე სიმართლე გიჩა ჩათლახი ბავში გავიჭი იდე რა გეგმაში გეგმაში რა გამო ეს დღიური მით არ მაქვს შედგენილი რა არის მითხარ ჩაიწერო და მე უცე რომ ხედავ რომ ვიღოცა გააკეთა ეგ გიორგი რა ხდება არა მაინც გააკეთა ტაიგარი ხო თავისუფლად გავაჟღებ რაღაცა აი ამხელა რამხელა ძალამდე იცი ენთუზიაზმი შინაგანი რომ აი მეც კი აი ძალიან ხანდახან ვფიქრობ ხოლმე რომ აი არავინ არ აი ძალიან აი რისთვის პასტა და მე რო ნახულობ ხოლმე ტიპები მიხვდებიან ახლა წეგან სამსახურში გამოვიძახეთ ვოლტი რა და მეგობარი ჩავიდა და მე აიუნიდან მდგავა რა და კურიერმა ეს კასკა მოიხსნა და ესე მიყურებს რა მეთქი რა უნდა ახლა ჩამოვა ახლა მეთქი და კიდე მიყურებს რა და გაგლოხა რო კი მეთქი და მეთქი გიცნობ მეთქი და არაო და პაუზა ესე და მადლობაო და მადლობა რისთვის მეთქი და რა ყველაფრისთვისო და მეთქი რა ხდება ანუ ანიმაცია მიყურა და კიო დავიდა მიქნია და მეთქი რომ ამის ჩავედი და გადავეხო ეგარი ყველაზე მაგარი სტიმულატორი მეთქი აუ რა სიძახი აი ეგარი მთავარი როგორ თქვა იმ მატორი რაც მამოძრავებს რომ ამ ტიპები რომ ხვდებიან ხოლმე რომ ჩემ მეგობრები გადავობენ ხოლმე მეთქი პა გაგლო პატარა სელებრიტი და რაღაცა ეგეთები არიან ხოლმე რომ ბიჭო არა ასორ ეგ ფიდბექი თუ არ არის გადაო ეგ ფიდბექი ძალიან მნიშვნელოვანია რა სვეჩი უნიშნავანეს ფიდბექი არის და მაგაზე მინიმუმ სანამ ფინანსები წამოვა ეგ ის ნავი არის რომელზეც შეიძლება რომ გაცურო кайხანი რა ჯერჯერობით რომ ხედავ რომ აი მადლიერ ტიპებს რომ ხედავ ხვდები შემოქმედებისთვის მან ძან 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 გასაგები იმაში ახლა ფულსაც ავიღებ სიტყვაზე აი ის ხუთი როგორ დაღიმებული სახი მირჩევნია ახლა სიტყვაზე ახლა 2000-3000 ლარს ხო ხვდები ახლა რასაც ავიღებ ფულსაც შეკვეთაში მესმის ძალიან სერიოზული მოტივაციაა ეგ ხო ეგ ეგო საფხანი არის და ეგ შემოქმედ ადამიანებს ეგ აგოქრე ეგ უნდა მოიფხანოთ ეგ ხო მაგრამ ეგ გადაულახე უკან რაღაც მომენტები მქონდა უკვე ის რომ მე ვაკეთებ ამას და ეგეთი ეგო კი არ მე ვაკეთებ ანუ დაფასების რა რომ ტყუილად არ ვაკეთებდები რომ ვიღაც ანუ აი ვიღაცას ხო რა ვიღაცისთვის მნიშვნელოვანია რასაც ვაკეთებ ანუ აი ეგ ბიჭო ძალიან ისეთი ფრაზა არის იმ დღეს უყურებდი ცხონებული რობი უილიამსის ის იყო რა რაღაცა ინტერვიუ შავთეთრი ანუ ჯერ ახალგაზრდა არის რა ეთქობა ჯერ კიდე სტენდაპერი იყო და სადღაც გადაცემაში ეკითხებიან რომ რატო ღირსო რა ცხოვრებაო თუ რაღაცა და ნუ აი ხა ციტირებას ვერ მოახდენ ზუსტად არ მახსოვს ფორმულირება მაგრამ პონტი იყო რომ სანამ ჩემი შემოქმედებაზე იყო და არა პერსონაზე რა სანამ ჩემი შემოქმედებითო არსებობენ ადამიანები შემოქმედების გარეშე ვისაც გული დაწყდებაო
რო არ იყოსო. აი მარტო მაგიტო ვისულდგმულებო და ვიქნები იმ საქმის კეთებელი, რასაც ვაკეთებ და მივხვდი რომ ვიჭირო როგორი სწორი მიდგომა არის რაღაც პონჩი, რა რო თუ ერთ კაცს მაინც. აი ეგრე აფიქრებდი. პროსტა ის კი არა ლაიქ და რაღაცა, ანუ მართლა შე რაღაც შენი საქმით, აი ამას უკეთებ, აუ მაშინ ღირს მაგის დედაც ვარ. კი, კი, ზო. გაჭირებას ღირს და მოწენაც. კი, ძალიან ბევრი ამას გადაგატანინებს თან. აუცილებლად. აუცილებლად გადაგატანინებს. ბიჭო, აი ეგეთ შემოქმედები ბიჭო, კარი ღირს წარანი კამანდა არის. ვართ, მე რატო გამერეთ ისე რაღაც. კი, კი, ბიჭო, ერთი უცნაური კითხვა მაქვს, შეიძლება დამცინო, მაგრამ აუ და რაღაცა სერიოზული ის გამახსენდა, ადრე ვამბობდი რაღაცას არ დამოვიწყდება ანიმე. და გამახსენე მაგას ვამბობდი. აა მიდი გავგზავნე და მე მოვაყოლე. მიდი. ანიმეზე მინდა. მიდი აბა. გეიხედე რა ხდება. აუ წელს უყურე ნარუტოს პირველად. აუ თავარია რომ უყურეც. ვაი მე. ანუ ბავშვებს უყურე მალე. კი კაცო. აღონთ ფილერები გამოუტოვე. ძა სწორი გიქნა. ხო ანუ მეგობარმა მირჩია რომ ფილერები არა. იცოდი რა უნდა გამოგრამე ხوار გამაზე. ისია ვნახე რა. აუ ეგ რო ჩემ დროს რო იყოფილიყო. არიქო შენ ყველაფერს უყურე. მე კვირაში ერთხელ ბავშვობი და 10 წლიდან ველოდებოდი ყოველ მე ნარუტო ეგრე მაქვს ნანახი. ჯერ კიდე რო ყოველ კვირაში. მე სამ თვეში ვნახე ყველაფერი. ხო და შეიძლება პოსტფაქტურ ონახულობ მაგარია, მაგრამ მე ყოველ კვირას რო ეს გაქვს, ხოიც ახალი სერია ხარ და ერთი წელი რო ფილერებს უყურებ ეს. თავიდან ვიყავი ეგრე რა. ბავშვობის ის რო გამოდიოდა აი რუსთავერზე რო დაიტოვე. აი მაშინ ხო. ხო, აი მაშინ უყურებდი და იმენზე გადიოდა ხო. машин უყურებდი და მე რო გაწყდა თუ გახმოვანება შეწყვეტს მე ხო და მე დავიკიდე და რაღაცა და მე წამოვიდა სტუდენტობა რაღაც რაღაც რაღაცა და დავიკიდე აღარ ვაქცევ ყურადღებას და ხო არ ნანო პრონახე ხო არ ნანო პრონახე აუ რა სიძახი აუ ეგეთი სტორილაინი ეგეთი გახსნილი პერსონაჟები და აუ სიუჟეტები საერთოდ და მიზეზები მოტივები ყველაფერი აუ არ ვიცი აი ჩემი ეს ჩემი ლუბიმჩიკი იტაჩი სტორილაინი, იტაჩის პერსონაჟი, იტაჩი როგორი დაწერილია. აა, სამლების ვარვარი კაცია იმენა. ხო და რატო გეკითხება და რომ ხვდები რომ მე ძალიან მიყვარს ანიმაცია რა, ანუ ანიმე. ყოველ შემთხვევაში ანიმე სტილისტიკა რა, აი 90-იანებიდან 2005-მდე, აი ზუსტად ნარუტო. სხვა სტილი იყო ვაფშე. ხო, ვაფშე სხვა ხელწერა იყო, მე ცოტა უფრო კომპიუტერეს რა და რაღაცას უხდება, რაღაცას არ უხდება რა. ანუ ახლა ბორუტოს არ უხდება ჩემთვის რა, რომ უყურებ გული მერევა ისე ნარუტოს ის პირველი სეზონის აი რო ეტყობა თა რო ხელით ნახატია და რაღაც შეცდომებსაც რო ხედავ რა, ხო ხდები? მე ეგ ანუ ხელით დახატული შეცდომა მირჩენო ვიდრე ცუდად გაკეთებული 3D. მაგას ვა მე ეს რა, ანუ ხანდახან უყურებ ხოლმე და მგონია რომ მე დავხატე. აი ჩემი ცოდნით არის დახატული და ვფიქრობ რომ რანაერად, ანუ სოფიორ საუკეთესო ანიმატორები ზიხართ ხო, ვინც მაგას პეროში ხართ ეხა მანგაკებს ის როგორ არის ხა ერთი კი არ ხატავს ამ კონვეერია იდეაში მაგრამ რა კონტროლე რა ამ ხელა ფანბაზა ყავს მილიარდია ფანბაზა რა ეხა ბორუტო არ მაქვს მენანახი რა ისე რა ანუ პრეტენზია ბორუტოსთან არის ხოლმე აი როგორ აკეთებენ ისი სხვა შორის ნარუტოშიც იყო მაგრამ პირველ სეზონში არა შიპუდენში იყო ეგ უკვე როცა სიუჟეტი მნიშვნელოვანია ანუ კანონიკური არის და მისდევს ანუ მანგას. მანგის მიხედვით ხო? ხატავენ მონდომებით რა. ანუ აი ხო ხდები სხვანაირი და როგორც კი ფილერი არის. ეთყობა ეგრევე. ბიჭი უყურებ რა სხვა რამე ხო არ ჩავრთი ანუ პროსტა ფანის გაკეთე ანუ საერთოდ და უყურებდი. აა ფილერებს თავიდან რომ მითხარი ის პონტი მქონდა მაგრამ ფილერებს მამენტრატო აქვს იცი? ხანდახან არის ფილერი არის ესე ქვია. მაგრამ ეგ ხო რომანებიც არის რა, ცალკე მე კიშიმოტომ გამოუშვა რომანები, ანუ შეიძლება იტაჩის წიგნი ნახო, რომელიც ფაქტში სტორილაინს გიყვება, რომელიც ანიმეში არ არის, მაგრამ კანონიკურია, ნამდვილი არის რა ეგ არის. ფილერებში ხანდახან იმდენად დერსკი სერია არის, იმდენად მაგარი, აი მთელი ნარუტოს ფილერები და მაგალითად ერთი არის იმდენად დერსკი ფილერი რაღაც ერთი სერია. ერთი სერია, ერთი არკა არის რა, დებილი არკა არის, საშინელიც რომელი არკა არის, გემით რომ მიდიან ნარუტომ რომ უნდა ისწავლოს მართვა, 900 ზალა რომ უნდა. აა, ისა, გზაში რომ რაღაცა ზღვის ურჩხული რომ აღმოჩდება რაღაცა. ეგეთიც არის ბევრია, გული რო ერევათ ეგეთი, ანუ ერთი 25 სერია, აი როგორი ფილერები იცი, გემზე პაშტეტი გაუთავდათ, გემზე გული ერევა და ერთი სიუჟეტებით მიხვდებოდი რომ ფილერი იყო, იმიტომ რომ ერთთან კავშირში არ იყო და ძალიან სამცარული რაღაცა. რახან უყურე, ერთ სერიაში იყო რომ კლონებს იძახებს და ერთი კლონი აღარ ბრუნდება რა. დარჩა და დარჩა? ანუ უნდა რომ იცოცხლოს. და იმდენად სენტიმენტალური სერია და იმდენად მაგარი სერია იყო რომ აი აი როგორი ფილერი იყო, იცი რომ არისო რა ის ფილერი, თორე დანარჩენი იყო, ნუ აი რაღაცა, ვიღაცის ფასკუნჯის მოსაძებნად მიდიან, რაღაცა რეხანი და იყიდონ და ასე. აი ყველაზე მომაბეზრებელი ფილერების სერია რა იყო, იცი? სამკუდაზე რო ნადირობდნენ და პატარა ბავში რო იყო, ხო იცი? აუ რა დებილი ფილერებია, ვიცი, ვიცი. თან უყურე და გადავახტი მაგას. და უყურე აპონტი იყო, როცა დავიწყე ამ ფილერის მერე, ხო? რაც ცუნა და იქ იძახდა რომ აი სამკუდასთან რაღაცა რაღაცა ეს შემთხვევის მერე
და რატომღაც ჩავთვალე? მაგაში ხანდახან ფილერი ხანდახან გეხმარება, მაგრამ ზირთად რომანებია. ხო, და რატომღაც მაგ ერთი წინანდადებ ჩავთვალე, რომ აუ მოიცა ხა გაუმაზავ რაღაცას და 8 სერიას უყურე კიდე და აი მას ეგეთი იყო მეთქი მალე. ხო, არა, ამიტომ ხანდახან ჯობია რომ პროსტა მანგა წაიკითხო, ანუ ეგ ეგენიდეოს რა რომანები რაც არის, იმიტომ რომ გაიგებ აი სიტყვაზე რა, აი კაბუტოს ისეთ ისტორიას რომელიც იქ არ არის. აუ კაბუტო ძალიან მაგარი. ყველა ბევრი პერსონაჟი კისამეს ისტორიას გაიგებ რატო, აი ვინ რატო რისთვის რანაირად. ჩაშლილი ანუ რა. ჩაშლილი არის, იმიტომ რომ ვერ დაუთმეს თავის დროს. ხო, როგორ ჩაიტეოდა ფიზიკას, ხო. აუ წაგვიღო ანიმე, მოიცა სტოპ. ანიმეზე მიდოდა მეთქო. ხო, გამოგვიშვი. ადრე რაღაცა რომელი გადაცემა აქ თქვი მე მგონი, ხო. ესე კატეგორიული ტონი თქმახსოვს მეთქი რომივალ სტუმრად ოდესმე ხო იქნება და უნდა უთხარ მეთქი ეგრე არ არის დავეგად მომიში ანიმე მულტფილმი არ არის ხო ეთანხმები მაგას ჩე ბარა ყვილად ეთანხმები მაგას რატომ მითხ გამიშიფრე და ეხლა უყურე ანიმე რა არის ანიმე რა როცა უყურე მოვლენა რა ტექნიკური აა შენ თუ ტექნიკური თვალსაზრისით იძახი ერთი ციხატება მეორე ციხატება აბა არა არა უყურე შინ ანუ წოდების თვალსაზრისით ვიძახიან აა მულტფილმი რა არის მულტიპლიკაცია. ხო, მულტიპლიკაციური ფილმი. ხო. და მულტიპლიკაციური რას გულისხმობს? ანუ multiplication, ანუ გადამრავლება კადრების. რასაც მოიცავს ასე ანიმე. მაგას გეუბნები, შენ ტექნიკურად უძგები. მე იდეურად ვამბობ მაგას, რომ ანიმე მულტფილმი არ არის. მიხვდი რას გეუბნები? ტექნიკურად აბსოლუტურად გეთანხმები რა. ანუ კეთების სტილი შეიძლება აბსოლუტურად ერთი და იგივე იყოს და სტილია ის უბრალოდ, მიხვდი? ვიზუალიზაციის სტილი. არა, მე რას ვიზახი, ცი? აა, რო აიღო. Disney, ხო? Pixar-ი, რომელიც შედევრია რა და ნუ აი გიждები აფი და რაღაცეები გატირებს. ხო. თემები, რომელსაც ანიმეში შეხვდები და სიღრმე და ჩაშლის მეთოდი და გადმოცემის ფორმა. რეჟისურა და ასე რაღაცა. ვერასოდეს ვერ შეხვდები სხვა ნებისმიერ. ხო, მაგის მიღმა ეგ ყველაფერი მიხვდი, ანუ საერთო ჯამში რა არის ეგ? ხო, ხო და მაგ მერასოდეს ანიმე მულტფილმი არ არის, მაგ თვალსაზრისით ვამბობ, იმიტომ რომ ანიმეს სიღრმეს ვერსად ვერ ნახავ, ანიმეს სიჟუტკეს ბყალებში ვერსადვე ნახავ, ეგეთ პლუს 18 ვერსადვე ნახავ, ანუ ეგეთ ფორმას და ხერხს ემოციის მიწოდების მაგას გულისხმობ მეფთორ. უტრირებული როგქ რაღაცეები და რაღაც ხო, ხო, თუნდაც აი თვალების ხერხი მოფიქრებული ხდები, გაზრდილი თვალები სპეციალურად ამ მოფიქრებული, იმიტომ რომ მეტი ემოცია ჩადონ, ანუ ვერსა ტექნიკური თვალსაზრისით ანუ ჯდება ეგ მულტფილმში, მიხვდი რას გეუბნები? მაგაში გეთახმები თქო, მაგაში ბაზარ ნუ რაღაცა ხ მეთოდები. მაგრამ ის და ისო სხვა არის, ბაზარი არა, იგი ხო. მე ვამბობ იდეურად რომ ანიმე მულტფილმი ვერ იქნება რა, ანუ ვერასოდეს ვერ დაგიტოვებს ის ანიმაცია სიტყვაზე პიქსარი, შეიძლება გატიროს, შეიძლება გაცინოს, მაგრამ იმ სიღრმეს ჩაშლის ვერ დაგიტოვებს, რასაც ეს გიტოვებს. ხო, არა, ემოციები ვაფშე სხვა მოვა, კი. ხო, ხო, იმიტომ მაგ შე მე ყველანაირი იდეაში ანიმაცია მეოს, მაგრამ ამაში რასაც ხედავ, აი სიტყვაზე რა, ამ დევილმენს რო უყურებ, ამ ბერსერკს რო უყურებ და აი ესე რო გაკეთებინებს, რო აი ამას პირველ სერიას უყურე და ვეღარ უყურე. მაგრამ ეს უნდა ნახო სუცხრა სერია Netflix-ის ეკრანიზაცია რა, ძველი არით 20 თუ რაღაცა. ახალი ახალზე ვლაპარაკ. ხო, ძველი ძალიან ძნელი საპონელი. ახალი იცი რატო უნდა ნახო? ძალიან უცნაური ნახატი არის. ბაცან პირველი ნახე ხო აი ბოლო ორი სერიის გამო, აი ბოლო ორი სერიის გამო პროსტა გაუძელი პატარა სერიები. ბოლო ორ სერიაში რაც დაგემართება რომ ნახავ, ნუ არის აი როგორი პირის დაღება იცი რომ ღმერთო ჩემო, აი მარტო ეს ფრაზა ღმერთო, ეს რა რას უყურებს მაგის ყურება? კი, ის პროსტა გამზადებს იმისთვის, ფინალისტვის ხო, აი ბერსერკსაც ეგა აქვს რა, ბოლო სერიაში რას აა ბერსერკში რეები ხდება ეგ ვიცი, ბოლო სერიაში მანამდე ხო არის დერსკობები შეხვები რა. ბოლო სერია, აი როგორი გადასვლა, იცი რომ წებ გეგონება რომ აი ეს გუნდი ვინც ამას აკეთებდა ადგა, გავიდნენ, ვიღაცა სხვა გუნდი შემოვიდა და პასტა აიღეს და დაამთავრეს. ანუ სხვადასხვა იდეოლოგიის, სხვადასხვა ფასეულო. რატო ქნეს ეგ ახლა? არ ვიცი რა. მაგრამ ნუ შედევრი ფინალი აქვს ამასაც და ამასაც რა. აი ეგ პონტი არის. ეს რომელია? ეს ის დევილმენია, ის არა, ეს ბერსერკია ბოდიში. ეს არის ეს არის ბერსერკი, ბერსერკი დევილმენი. ამებს ატკილებს. ბიჭო მიმზადებენ ხა რა კომპანია? აა უკვე თავში თვითონ. არა, საჩუქრები არის ხო ხდება, ანუ ხამინგა იციან რომ ანიმე მეოსება. კატალოგი უთავდა რაღაცა და ხო. და ხო ხდება ხელ ეს ის კანდაკებებიც იქ დაითრია? ეს ზოგი ერთი კომპანია ზოგი მე ხარ მინდა რომ გამომშეს ხო ხემდენა სხვადასხვა კომპანია. ნუ ყოველ შემთხვევაში აქ იყიდე ესენი. კი, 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 აქედან არის ხოლმე ეგრევები სულ რა. ნუ ძალიან მაგრებია ბიჭო. ძალიან, ნუ იქ მარველი და დისიც ჩემი სიყვარულები არის, არაფრით ნაკლები, აგე ზემოთ კი ხედე იქ ვინ გიყურებს სუსუ ზემოთ მარჯვნი. კონანი დაკურებს, ააგე. აა ესა ხო, კონანი. ო, და ნუ აი ძალიან ლამაზებია რა, ძალიან ძალიან ლამაზი. უი, გარაცაქცეო. ბიტო. გარაცაქცეო. ეგ მაგარი რთული ასაყენებელი, ეგ მაგარი თვალია. შენ თუ მაგას ფეხზე დატოვებ. ესე? არა, გარი რთულია, 2 საათის შემდეგ.
ხო, გეუნე, განე, თრალია, დალევს ხოლმე დეგენერატი და დაიწყებს ბოდიელსა. დაიწყებს მე და ბოდიელს. ხო და რატო დაიწყე რა ანიმეზე? აა გასაგებია რომ იმ სიღრმეს და იმას ის კულტურული გენი არის რა, ეხა ჩვენ ვერ სამურაებზე ვერ დავიწყებთ ლაპარაკს და კატანები, ხო რა, ანუ კატანები ჩვენ არ მოგიხდება, იმიტომაც ანიმეს ვერ გადავიღებთ, მაგრამ მაგ სტილისტიკას აა ნუ ვარგებთ ჩაულებრივად. გაკეთებადია? კი, მაგრამ ეხა უყურე როგორ ხდება, აი მე ხომ მუშაობ ეხა მაგ პრინციპით, რომ სიტყვაზე ავაგე რაღაც კონკრეტული გამოსახულება, ჩავუდგიძლების სისტემა და არის ბტყელი და შემიძლია ამოძრავო, მაგრამ აი მხოლოდ ამ სიუცეს შემიძლია ამოძრავო. ორდეში. ხო, ორდეში, მაგრამ სათაოდ არ ხატავ. ანუ ნარუტოს ორიდია ეგრე, მაგრამ ანუ სათაოდ ნახატია, მე ხვდი, ანუ ყველა კადრი ნახატია. ყოველი წამი ნახატია? კი. თა როგორ არის გიქცი? ანუ შეიძლება წამში იყოს ეხა 6 კადრი, შეიძლება იყოს 24 კადრი რა. გააჩნია რა ხდება? ხო, გააჩნია, ამდენად სტრაფი მოქმედება ეხა შენ თუ მუშტის გაქნევას ვაპირებ, ხო? იქ წამში შეიძლება იყოს 1 კადრი უბრალოდ. აქ так стандартი 24 ხო სტანდარტია 24 24 კადრი ანუ 24 კადრი წამში რო ჩაატიო მიიღებ შეულებრივ ვიზუალს ანუ 24 ნახატი რო დახატო შეულებრივ ერთ წამს მიიღებ ისე როგორ კონტია დაკვრის დროს ფლეის რო აძლევ ხო 24 კადრი იგულისხმება მაგრამ აქ ეგ იმას ნიშნავს რომ ანუ აუცილებლად 24-ვე კადრი არ არის დასახატი რა შეიძლება 12 დახატო მიხვდი და გაყო შუაზე და ორი კადრი გაჩერდეს ერთ და ეგ ვინახატი მიხვდი დახატე ორი კადრი ანუ ჯამში შეიძლება 5 ნახატით 10 კადრი გამოვიდეს, მიხვდი? მიხვდი. ანიმეებში მაგაში აპოხუისტებს ხოლმე. დაკვირებული ხარ? ანიმეებში ხშირად იყენებენ მაგას. ეხილი მოძრაობები როა ხოლმე. აა, ვაფშე ისეც გაკინულია და მარტო შეიძლება ფონზე მუსიკა იყოს და რაღაცა რა. აი, მთავარი პერსონაჟი მის ლაპარაკობს, ხო? აი, სიტყვაზე მოქმედებს რაღაცა და აი სიტყვაზე უკან ნარუტო, საკურა და ისინი დგანა და აი პროსტა გაჩერებულები არიან რა. ხო, და კამერა მოძრაობს თითქოს რა, რასაც პრემიერში დაადებს პროსტა. ხო, ანუ ეგ სუნთქვას სცენს ასე ვთქვათ რა, ანუ ხო, თორე ნახატი იქნება და ჩაულებრივი. გაშიშებული. არა, კამერა რო არ მოძრაობს ხოლმე და ისეთ შემთხვევებში არ გაჩერებულია, მე ჩემ თვალით ვამჩნევ ხოლმე, რომ აი რაღაცა ნიტოა ხოლმე რა. ხო, ეგ თვალს ხვდება. ხო რა. ხო და შენ იძახი რომ ეგ გაკეთებადია, ხო, ხალხია საჭირო. ანუ იქ იცი ამდენი ხალხი მუშაობს, აი ძალიან ბევრი. პოსტა სკეჩს სხვა აკეთებს, მე რა მოხატვა სხვა აკეთებს, ფერის ჩასხმას იქ ცალკე ფოტოშოპში და იმეებში სათითაოდ კადრებზე ვაფშე სხვა აკეთებს, წარმოიდგინე და ამ ყველაფრის მერე შეფუთვას და როგორ თქვა ორგანიზებას კიდე ცალკე ადამიანი და ანუ ძალიან ბევრი პროფესია რომელიც აქ არის სწავლება. აი ესე თვითნასწავლები არიან ჩემსავით, წარმოვიდგინე რა. და ჩვენ ანუ ერთადერთი პრობლემა რაც გვაქვს ანიმაციაში დღესდღეობით არის ის რომ ანუ სკოლა არ არსებობს. აი სულ მაგას სიუჟეტებში, ინტერვიუებში სულ ვიზახი ხოლმე რომ სკოლა არ არის რა, წარმოვიდგინე სადაც ხა ტიპები გამოვლენ კონკრეტულად ანუ ის აკეთებს ანიმაციას ისაკეთებს ამოხატვას, ეს კარგად ხატავს ფონებს, ეს რეჟისურაშია მაგარი, ეს ხმებშია მაგარი და შეიკრებოდა რომელიღაც სტუდიაში გუნდი და დაიწყებდნენ მუშაობას და გააკეთებდნენ ძაა მაგარ ანიმაციას. ეგ არ არის, მიხვდი? ანუ ყველა სწავლობს ტუტორიალს. აა ხო, ესე ინდივიდუალური ნასწავლები აქვს, ანუ ყველა რაღაც პონჩი მიუხვდათ იმის რომ შეიძლება პროფესიონალის დონეზე ავიდეს, მაინც დილეტანტია რა, იმიტომ რომ ანუ სკოლა არ გამოულია, მიხვდი? აა ბაზარია რა. გაკვეთილები არ ჩაუბარებია ამ მიმართულებით. ისე მოხიევი სწავლე ჩამოვედია რა. ონლაინ გაკვეთილები რაღაცები არის, კი? ხო, რაღაც დღეს მამით რატომ მოხიე? კი, მოხევა ვაფშე არ საჭირო. ონლაინ ფულს იხდი ჩაუბრივად, მაგრამ მე ეგეც არ გამიულია თვითნასწავლება რო უნდა. და დღემდე ვსწავლობ რა. რაღაცები ანუ ეგეთი გაკვეთილები მუშაობს. ეგეთ სპეციფიურ საქმეში, ანუ ვიღაცა რო არ გადგას. კი, როგორ არა? ანუ პროსტო რო გარნახობს და შენ რო უნდა ააწყო. ხო, ხო. მუშაობს იმ შემთხვევაში თუ ანუ შენ თვითონ ხარ მოტივირებული და ანთებული მაგ საქმის მიმართ, ანუ სიყვარულს გაინტერესებს როგორ იქნება ანიმაციას რო უყურებ, ხო? მე ეგ მქონდა რა ბავშვობიდან რა, აიმას რო უყურებდი მეთქი როგორ იქნება და ბავშვო ხატავდი ხოლმე ყოველთვის რა. მე რეივი მაგამოვლელიც ანუ Cartoon Network-ს რო უყურებდი, წამიგე არც ვიდეო მაგნიტოფონი მქონდა, DVD-ზე ლაპარაკი არა 2005-6 წლებს გეუნები, წარმოიდგინე და ალბომი მაგ გაკეთებული დღემდე მაგ შენახული ეგ რა. Cartoon Network-ი რო გახსოვს? კი, გახსოვს. Dexter's Laboratory, Johnny Bravo და ეგენი და აი მაგათ უყურებდი, წარმოგიდგენ პროპორციებს და იმას, ანუ ყურების დროს ვიმახსოვრებდი და ხატავდი მე რა. და მე რა ინტერესი მქონდა რომ მეთქი ამას ახლა როგორ ამოძრავებენ რა პროგრამაში, რა ხერხით, რანაირად რა. ანუ 2005-ში შენ რა პროგრამაში ამოძრავებდი? ანუ 2005-ში კი არა, მე 9-ში და 10-ში არ ვიცოდი ვაფშე Photoshop-ში რა ხატვა შეიძლებაოდა. მე რა და მე გავიგე ძალიან გვიან-გვიან რა. ხო და რავი, აი ეგ მომენტია რომ სწავლადი არის რა ერთის. კი, სწავლადი. ამ შინაგანი ცეცხლი უნდა გქონდეს და ანუ გააჩნია რა. შენი მანრეალთან არ გაქვს შეხება? Unreal Engine-ო? არა, მე არა, მაგრამ ჩვენთან. ძალიან დიდი რაღაცაა. შეიძლება ჩვენთან ანუ ანიმაციური სერიალი მასე გააკეთონ რა. ხო, იოსეფა რა, ჩემი ბრატეცი. მე გონი ვიცნობ ეს ყავს ვეიზებს. გოგას რა. კი, კი, კი. უნიჭერეს კაცი არის, მე ყველაფერში კი არის და
Unreal-ში ეხა თამაშებს აწყობს ვაფშე რა თამაშებზე გადავიდა თუ რაღაცა იმას სხვაში აწყობს მაგრამ Unreal-ში სინემატიკებს უკეთებს ხო ისეთი საკაიფო ანიმაციები რა აწყო ძალიან რეალისტურები და просто ურთულესია რა ანუ აი სამი თვე აკეთებდა რაღაც სამ წუთს ხო ხტები მინდა დააკვდა 24 საათი ხო იცი რომ გაბომჯდები სახლ და რა გადიხარ თუ რაღაცა რა აი ჩიფსები რომ გაყრია ხო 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 ცოტა რომ მოსუქდები უკვე რა აი ეს ჭამის გამ არა ეს Unreal-ი ვიცი რომ დერსკი არის ანიმაციებისა მაგრამ ეგ ისეთი ანიმაციები 3D ანიმაცია 3D ანიმაცია ხო და აი ეს ხა არტობები რაც არის და რაღაცა არტ ჰაუსი და რაღაცა უფრო ის არის რა 2D და რაღაცა ეს ნუ არის რატო არ ჩემს და მეც თვითონ. ბიჭო ძალიან ახლოს არის ჩემთან. ძალიან მევასება რაღაცნაირია, ჟუტკია და თან შავთეთრი რო ანუ ვიზუალიზაციას ხრივ ანუ შავთეთრი, გინდა ფოტო აი, გინდა ანიმაცია, გინდა ფილმი. რა აკადემიაში მასწავლეს ეგრო, ანუ გიტოვებს, ანუ ინტერაქციის საშუალებას რო იმას შავთეთრს რო უყურებ, ქვეცნობიერად ფერებს შენასხავ და შენქმნი შენს სამყაროს რა. აი ეგ არის, ეგ არის. გაძლევს საშუალებას რა. ანუ ეგ მომენტიც არის რა. ეგ არის ხამ. ხო, აი მაგიტო მევასება ის. ხო, თან სინ სიტი მევასება ძალიან. ფრენკ მილერის და აბა ყველაფერს გამოძახილია რა. ხო, ძალიან სინ სიტი ძალიან დერსკია. მეორე ნაწილი ისე რა, მაგრამ პირველი ძალიან. პირველი ძალიან დერსკია. ნუარული კიდე ესეთი რამ ახსენ. ის მაგალითად ნუარულში გადის, ვოჩმენები. ვოჩმენი? ა როშეხის თავი უეჭველი ნუარულში გადის. ე, როშე ეს ეგარ არის? არა, ეს პეგალასნაჩუკარი ქუდია, მარა გავს. რაღაც ეგეთი იყო, რომ როშეხი და მე შევხედი მეტყუოთ. ესე როშეხის ნიღაბი აუცილებლად მინდა, როშეხის ნიღაბი. აა, როშეხის ნიღაბი მინდა, მეგობრებო, ვინმე მაგას შეკვეთა. გადაგამისო, ოღონდ რომ მოძრაობდეს რა. აუ, ეგ არის ეგეთი მეტა. კი, კაცო. მართლა? ამაზონზე ყრია, სუნთქვაზე რეაგირებს რა და ის. აუ, რა სიძახია, კაიო. კი, უმაგრეს. ზაღებს ძვირი იღირებავ. ნუ ერთ $70, $100 ის მაქსიმუმ, მაგრამ მაგისთვის ღირს. მაგისთვის არ არის ძვირი. ხო და ეგ იმენა ნუარია. ცალკე როა იყო ეგ მისი თხრობის ისტორია, მისი თხრობა. სტილი ბაზარი არა. ყველაფერი ეგ ნუარია. რეჟისურა და რაღაც როა იყო. ყველაფერი ბაზარი. ეგ გავაშავთეთ რომ ეგა. კიდე რამ ახსენდება. ნუარი ვაფშე წამოვიდა 50-იანი გინა ხო ზე ხარ როდეს დაიწყო აი. როცა ფერი იღებდა ძალიან ხშირად. ხო. არა, ფერი იყო მაგი მაგ ფერი. პროსტა გადაწყვეტა იყო. პროსტა გადაწყვეტა იყო, ან ფერი იყო 35,000-35,000. ნუარია ბაზარი. ხო, ძალიან ბევრი აქვს გადაღებული, აი რებეკა აქვს გადაღებული, ძალიან მაგარი ნუარია. ბერც არ არის ნუარი? ბერც ფერადია. ფერადია, შავთეთრი მახსოვს. არა, ფერადია კი. ასე ხარ შავთეთრი მახსოვს. ესა ცნობილის აბაზანერს ეგ ფერადი, აი ეგ ნუარია, სამო. ეგ იმენა ნუარია, რასაც ქვია. კიდევ ვისა? საიკო. მანდ არის იმან გადაობა იყო, რა მეგრევე მივხვდი რა, ანუ რაღაცნაირი ის არის რა. ბავშვური სცენარია, ცოტა აი ნაიურია რაღაცა რა. ხო. ეგა, ესა? ა ეკი არა, ზოგადად სიუჟეტი რო ან ვინ არის მკვლელი? ეგრევე ხდები, ეგრევე ხდები რა. იმიტომ რომ ადრე ხარტული და პონტი არა, ხო, ზედაპირზე არის თემა. მაგრამ ადრინდელი ხალხი ისთვის ჰაიპი იყო. ეხა რომ გამოვიარეთ და ბევრი რაღაც გვაქვს ნანახი, აკუ ხდებით რა ეს ის არის უეკა ვაკავში. ეხა შედარების პონტი გაგდა იმიტომ, მაშინ წარმოიდგინე რა ეფექტი ქონდა ყველაფერს. კიდე რა არის? აი DC Marvel-ს რო გადავხედოთ, Marvel-ს ნუ არის. Marvel-ს თავისი ნუ არის ყავს ვაფშე, Spider-ნ ნუ არის. ო, ეგ ასე ვერ ხო შემოიყვანეს იმაში. პლაში როაცია Spider-Verse-ში. Spider-Verse-ში იმაში მულტი ანიმაციაში რო იყო. აუ, ძალიან დერსკი კაცი. და იმაშიც იყო, Doctor Strange-შიც იყო. სანდიო. რა მომიჩი იყო, იცი? ეხა ბოლო დაიდო, ნახე? დაიდო რა, ხო, დაიდო. იყავი კინოში ხო. მანდრო Madness, ხო. ხო, Multiverse of Madness, ხო. მანდრო ის იყო, რა ქვია, სამყაროებში რო რო გადადიან? ხო, რამდენიმე სამყაროს რო გაიგოს, ხო. აი მაგ მანდ იყო ერთ-ერთი, რო დაგეპაუზებინა, მიხვდება. დაინახა. ჩანს თვითონ თუ ნუარული სამყაროა იმენა ჩაბნელებული და რაღაცა. მასტრანი სამყაროები ჩითება, ფერად რო გაიშალნენ და რაღაცა რო გაიზილნენ მაგ და ის რო იყო, ნახე, ვაფშე ანიმაციური სამყარო რო იყო. ანი მულტი ბოლოს ხეულება რო ცოტა ხანი ვარ ანიმაცია ვიყავითო ხო ხო კი კი აი ეგ ხო ხო ბაზარი ან მაგ მულტივერსი ძალიან რაღაცეები გაშლის ისეთი რაღაცეები რომ ანუ ეგრო ჩადეს უკვე ხო აი ძალიან ბევრი რაღაცის მიზეზი ხო მიზეზი მიეცათ რომ აი კაშალო ფრთები როგორც მაგრამ გონია რომ მაგნეტოს მაინც არ შემოიყვანენ იმაში რა ქვია MCU-ში იმდენად უსამართლო იქნება ან ხო რა ყველაფერი ის ყველაფერი დაი დაი ანიმაცია მაგ ნანახი გადაობა რა რაღაცა აი მინა 1D ანიმაცია ხო იცი კონტრა როგორი იყო დენდიზე. ეგეთი ანიმაცია მაქვს. ნახე, ეს ყველა ევენჯერსები იჭდებიან მაგნეტო რო მოქნევს და ტანოსის რო იმას ართმევს ორ წამში, აირონ მენს რო კუჭავს, იმას ფარს რო ართმევს და გაუყრის. ანუ ჩაქურს რო ართმევს და ყველა რო ესე უყურებ, ხო, ძიან შულს რო წაართმევს და რო ხდება რო ევენჯერსებთან აზრი არა. ხო, აი მიმიც იყო მაგაზე რო რატომ არ არის მაგნეტო MCU-ში, აი იმიტომ. ყველაფერი ხელზე. მაგრამ ის როგორი იქსიც ხსავია ჩემო იყვანეს, ნუ ის სხვა ხსავია. აუ, მაგრად გამიტყდა ეგ ხოთაშო. ეგ იცი რომელი ხსავია?
აი 97-ის გენიალური ისრო. სავარძელი რო. ხო, აი ეგ ექსავია, მაგ სამყაროდან რა. ხო. აუ რა მაგარი მომენტი იყო რა შემოდა და ნა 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 და მე დამბუძგლა ისენა ყველაზე მეტად დამევასა რა იმას რო პირს რო აუკრავს ვაი ბიჭო ან მანდ იყო ძალიან მურთიერად გამომრიცხავი რაღაცები მან თუ დაუკუნდები აბა მითხაი რა ბონჩი ანუ თუ ტიპს ანუ იმხელა ანუ მონაცემები აქვს ანუ ხორცის და იმის თვალსაჩინო ანუ ანატომიურად რა რო ერთი sorry შეუულია თქვა და strange გაფლიტო შუაზე თუ ანუ ეს უძლებს ესე იგი ხო? რატომ ახლიჩა ეს? ანუ შესაძლებლობა მისაც უნდა იყოს. ანატომია ესე იგი. რაღაცას გამოძებნიან მას. გარედან გარეთ პონტი არა, ეგ ის ხო ის გმირები ცეცხს რო უშვებენ ხოლმე, მაგრამ თვითონაც რო იწვევიან, რა იცოდა ეგ ლოგიკა არის, გარნიშნავს. რაღაცა გამართლება ექნება, მაგრამ ეს რო უყურებია. ეგეთ ხაიას ხო ის რა დაუშვებდნენ რა, მაგრამ ძალიან ჟუტკა დაბრიდა, ანუ აი ყველა ხო საშინლად მოკლა. ყველა იქსე პროფესორი ქსიანაც ისო გადაჭრა, მაგრამ ეს მოკლა აი ой мне супер знаем вот да блин самбо тана устрашнеси персонажи ეგ არის უაფასნესი უიმეს აი ზა ერთ-ერთი ყველაზე დერსკი პერსონაჟი არის რა წარმოგიდგენ პირ ოდნავაღებს და სამყაროები ინგრევა თუ რაღაც ხო და ეხა მიხვდი რომ ნუარული პერსონაჟები სპაუნი აა ბაზარი არა ეგ ფერატია ეგ ფერატია აუ ხო ისა აქ როგორ წითელი რაღაცა დეტალი მოსასხამი წითელია ხო ძალიან დერსკი თან This is უფრო უხდება ნუარული. აუ კი, this is ეგ მევასება რომ ის ჯუტკი და უფრო ბნელი, ხო, ბევრად დარკია, ბევრად. და თან ფილმებშიც ის არა აქვს, რა ქვია, შეზღუდა 18 პლუსზე და რაღაცა იმას ახის იძრობენ ხოლმე ისეთი რაღაცები აქვს რა. მარველით გადავა ნეონელა მაგით. ხო, მაი მარველი აქვს თორი ნახე. კი, ვიღავე. აუ რამდენი მესუმეცი. სა ხო კომედია იყო რა, ანუ ეს აიგა ვაიციცის რეჟისორა რო იშდება უკვე, რა ეტყობოდა. ხელი ეტყობოდა ძალიან. მესამე ხომ მაგის გადაღებული იყო. მესამე მაგისია, რაგნაროკი მაგისია, მაგრამ ამისა ეს ექსპოზიცია თორის ბიჭო. ნუ აი თუ არ ჩავიფსავდი სიცილი თავიდან, რა იმას რომ დაუნგრევ სახელმწიფო სიმართლე, აძარ როდგას. დამანგრეველოს რო ეძახიან მე. ძალიან ის პათეტიკურად ლაპარაკობს და დირკას რო გაუკეთე მე პლაშ და ეს გალაქტის სისტემის. ძალიან გაიმოქროული. და ეს საყვარელი თვალებით რო უყურებს და ნუ აი ძალიან მაგარი იუმორის ამბავში, ნუ აი ტაიგა ვაიციცი სუპერია. საერთო მონახაზის ამბავში ხო, ანუ რა როგორი სამყარო იქნება და როგორი ვაიბი. ჯრა დამაკლდა იცი, ან დრამა დამაკლდა. და ეპიკი დამაკდა რა ცოტა აი დრამა მეც დამაკდა იმდენ მნიშვნელოვანი პერსონაჟი სიკტულზე იყო რა ხა ვასპოილერებ შეიძლება რაღაცებს და არ მიდა არ თქვა ის ხო რა გასაგებია და ძალიან აი მაგ იყო დრამა რა გინდა რაღაც ტივი ეგეთი პონტი ანუ რადგან ლეიტმოტივად ყველა თორის თორის ეგ პერსონაჟი გაზდევს ხოლმე ეგ ტრაგედია მისი რა რაღაცნაირად უცებ გადაიტანა რა ანუ რითიც გადაიტანა გასაგებია მაგრამ ხო ხდები უფრო მეტ იმას ველოდებოდი იმიტომ რომ დედის და ლოკის და იმის დაკარგვა პერსონაჟს რა დაემართა ხო გახსოვს გაბუმშდა რაღაცნაირი გახდა და ანუ აი სევდა აი სცენარო აქვს რა ენდგეიმში აქვს თუ არა ინფინიტ ვორში რომ რაკეტას რო ელაპარაკება რა რომ დედაო დედა მომიკვდაო ისო და ერთი მომენტი რო გქვა რისთვის ხოვრობ რაღაცაო და აი ცრემლი რო წამოვა და თავში ჩავარდება ხო აი თავს რო იყოდავს რა რომ იმიტომ რომ ისო უნდა მოკლავთ რა ხო აი ამ ხელა ტრაგედიის მე ეს ესეთი ამბავი ცოტა ექონდა რა მაგრამ ნუ ტაიგა ეპარებოთ ეგეთი რაღაცები ხო ნუ ეხა მაგარი რაღაცები გამბოვა აუ საიწაგვიყო რა აბა აბა ესე შემიძლია მარად ვილაპარაკო ამ თემაზე აი, ბოლოს წინა სანამ ტრადიციულ მას გადავალთ რუბრიკაზე, სანამ გადავალთ, მინდა ერთი ესე შეკითხვა დაგისვა, რომ არ გიფიქრია, რომ ეგ შენი კონტენტი რასაც აკეთებ, შენი შემოქმედება სატელევიზიო გახდა ეს? ჯო არ მიფიქრია მაგაზე. სიმართლე გითხრა, არ მიფიქრია, იმიტომ რომ მე თვითონაც ამ ხშირად ვარ ვაკეთებ მაგას ახლა, აი ეს ჯოზესავით არ არის რა, ანუ არა, რო დააგროვო. მალე ან იმ თვალსაზრისით ვიძახი, რომ ანუ მალე ვერ ვაკეთებ, ხვდი? აა, რო დააგროვო? რო დააგროვო? მიხვდი ანუ შენ გააკეთო სეზონი, კვირაში ერთი იყო, სიტყვაზე გააკეთო 12 სამი სამითვის და მიასუხარო. შეიძლება. სადღაც ერთი წელი დაგჭირდა პოპულარობისთვის, ხო ხდები ანუ ისე პროდუქტის გაბაზრებისთვის, სამწუხაროდ ჯერ ისევ ტელევიზია უჭირავს ეგ დამასა რა, გასაბაზრებლად სამწუხაროდ ჯერჯერობით მასისთვის უფრო ტელევიზია არის. YouTube-ია მეორე ადგილზე ჯერ. ეგ ძალიან ცუტია. ხო, ეგ შეცვლადი არის, ეგ ყველაფერი მალე შეცვლა. მე მგონია რომ ანუ ჩვენი თაობის ხალხი მაინც ტელევიზიას აღარ უყურებს. ჩვენი თაობის მთლიანად YouTube-ზეა. ხო.
მე მგონი არ ტელევიზია 40 პლუს არის რა ახლა რა. ძირითადი სეგმენტი, ანუ რაღაცა 70 პლუსიც არის. დაჟე, რაც იქით უფრო ტელევიზია არის, იმიტომ რომ გაჯეტების ცოდნა ხო ხდება უფრო სტაუბას ნაკლებია და სული. მარტო ჩაურთე პულტი და გადართე და ვсё. ის ის რომ გაერკვიოს მაგის ნერვებიც ბევრს არ აქვს რა. ხო, ოჯო მაგის მეშინია ის ხო იცი. რის? სტაგნაციის რა. აი რაღაც. ხო, ყველა ვარიანტი შევა სადღაც ხო. მე მგონი არ ჩვენ იმდენად უნივერსალური დროს ვართ დაბადებული. იმდენად გარდამტეხი არის, რომ ჩვენე გარდაგვემართება. მაგ გრადუსი არ დაგვემართება. რაღაცა გაგვაკვირვებს ახლა ალბათ ხო ხდები 80 წლისები რო ვიქნები და 100 წლისები მერე მოგაცოცხლოს. ანუ აი უიმე დედა ტელეპორტი გამოიგონეთ, მაგრამ ის არ გვექნება რომ ეს ნომახი მაგ ფილმში. ხო, ტელეპორტი რა არის? ხო ხდე არ გვექნება. შეიძლება გაგიკვირდეს რომ ეს მოხდა შენ ცხოვრებაშივე, მაგრამ ის რომ აი ეგრე რაღაცამ გაგვაგიჟოს ჩვენ თაობას არა. აი ჩვენი მშობლების თაობაზე დამთავრდა ეგ. ხო, ანუ 90-იანებიდან მოყოლებული აი ძალიან ჩვენ ეს პროგრესი ჩვენ თვალწინ იყო, ანუ არაფერი, ანუ დენდი. და დენდიდან ეგრევე რაღაც. დენდიდან აი 15 წელიწადში გიჭირავს რაღაცა, რა PS5 და iPhone-ი თიმეებს, ყველაფერს აკეთებ ხო, ხდები cinematic რეჟიმი. ჩვენ თვალწინ მოხდა ყველა. ხო, ამიტომ ჩვენ ეგ თაობა ვართ. ჩვენ შემდეგ თაობას ვაფშე მეგონია ვერაფერს არ გააკვირდება. ტექნოლოგიური კონტექსტში ვერაფერს არ გააკვირდება. ხო. მე გამიკვირდებოდა მედიცინის, აი ძალიან ბესკი. რომ მედიცინის ამბავში რას ვფიქრობ იცი? ჩემ მეგობარმა მითხრა ეგეთი რაღაცა, რომ მას ვფიქრობ რა იმის ნათქვამს გეუბნები, რომ ხო. რაც უფრო დრო გავაო ან მედიცინის განვითარებასთან ერთათო, ანუ გაიზდება თვითონ ადამიანის სიცოცხლის ყველა პონჩი, ყველა პონჩი. ანუ დაავადები რაც იქნება, ანუ ადრე თუ გინახო აღმოფხრიან რა. და ასეც და ისეც ანუ ცხოვრების წესი ისე შეიცვლება, რომ მე მგონია რომ ჩვენ დაჟე შეიძლება მაგასაც მოვესწროთ, რომ სადაც საშუალო ასაკი არის, პონჩი გახდეს მინიმუმ 40 წელიწადში არ დავიბრიდეთ სიტყვაზე, ანუ მივაღწევთ იმას, რომ რაღაცა რეაბილიტაცია, რაღაცა ორგანომ გაგვისხა და იმის რეაბილიტაცია ჩავიტევთ მარტო. მედიცინაში მე ხა როგორ საერთოდ ვერ ვკვები, მაგრამ იმაზე იმდენი მსვენია, რომ სიბერე როგორც ასეთი რა, როგორც დაავადება შეიძლება აღიქვა, ხდები ანუ კონკრეტული დაავადება და არა აუცილებელი ველი პროცესი. ეს უბრალოდ ჯერნიშნავს, რომ ეგ მოგვარებადი არის, უბრალოდ მედიცინა არ არის მაგამდე. მოგვარებადი არა, ანუ როგორ თქვა, შეჩერებადი და დროში უკვე. ხო, გაწელო არის, რა პერსპექტივა რო გაწელო, თორე რესურსი მაინც თავდება, რა იმ დღეს იყო დისკავერზე უყურე თუ რაღაცა, სულ რო უკვდავება მოგცენ რა. ანუ სადამდე მუშაობს შენი რესურსი. ტვინი მუშაობს 1400 წელი რესურსი, всё. შანსი დადგენილია ეგ სხეულმა რო გაგიქაჩოს, გაგიქაჩოს 10000 წელი, 1400 წელიწადში შენი ტვინი всё ამ 1400 წელიდანაც ბოლო 400 ხო ხდები როგორი იქნება, ანუ რაღაც საშინელი, მაგრამ სიტყვაზე 1400 წელიწადში შენი ტვინის რესურსი всё, ან უნდა მე ჩიპიზაცია ხო ხდები ვირტუალურად რაღაც ალგორითმზე გადაიყვანო ტვინის გაციფრება, მაგრამ რესურსი მაგდენი არ გვაქვს, მაგრამ 1400 წელს ეხუნები? ანუ ხო არის 1400 კი არა, პლუს 100 წელი. ხო, საერთოდ ცვლის სამყაროს წყობას, მიდგომას, ტემპს, ყველა ფასეულობებს, ყველაფერს. 10 ცვლის 10. 10 რამდენია ხოდე წარმოიდგინე რა. აღარ გეჩქარება ისე, ანუ მილიონი რაღაც იცვლება. ხო და მედიცინაში აი ეგ უფრო გამიკვირდება, თუმცა მოველი. უფრო გამიკვირდება ალბათ, ვიდრე გამოვიდეს iPhone 725, რომელზეც დავჯდები და გამაფრენს. ანუ ეგ უკვე აღარ გამიკვირდება, მაგრამ მედიცინაში რაღაცა წკაპნემსი გავიკეთო და რა სამახასავით შემიხორცდეს. ვაუ, აი ეგ მეკნება, ეგ უფრო რევოლუციური იქნება ჩემთვის, ვიდრე კიდე ეს უკვე ვიცი, ანუ და პერსპექტივას ხვდები რა, რომ აი ალბათ ამის ბოლო პერსპექტივაა, რომ როგორი კამერა ხო ხდება დაყვება თვითონ იგივე. მაგრამ უკვე შეიძლება რომ მაგასაც ვერ ხვდებოდე. და მაჯობონ, რაღაც იმდენ. ახლა 2000 წელს ხო ვერ წარმოვიდგენი მაგას. ბევრ რაღაცას ვერ წარმოვიდგენი. მაშინ და ეხლა უკვე ყველაფრის ბაზისი გაქვს. ეხლა მაშინ პოპკულტურას არ გეხმარებოდა. ეხა პოპკულტურა იმდენ შეიძლება ფანტაზია გაშალო იმენაზე რომ უკვე გაგიშალო, ანუ შენ ამდენმა ფენტეზი იმდენი მომავლის ალტერნატივა შემოქთავაზა, სავარაუდო ხო უტოპიური დეგენერატული, მაგრამ იმდენი შემოქთავაზა რომ შენ რომელიღაც რაღაცეები ხო არ გაგიკვირდება, აა ნანახი მაქვს, აა მაგრამ 2000-იანებს ხო ხდები ერთადერთი ისეთ ფენტეზი სიტყვაზე შეიძლება მემეშლება, მაგრამ რაღაცა Star Wars-ი რო იყო და Star Wars-ის იქით რაღაც უკან მომავალში და ის ფილმები რო იყო, ხო იცი ფრინავი მანქანის იქით რო ხო მატრიცა 2000-იანები, აი მაგან ვაფშე დაანგრია ყველაფერი, მაგრამ მანამდე იასნად გაგიკვირდებოდა. ეხლა უკვე მე მგონია რომ დიდათ ვერაფერი ვერ გამაკვირდება. აი ეგეთი სამედიცინო კოსმოსის წარმატებები ხო ხდები რაღაცა დრო და სივრცეში მატერიის გარყვება, ეგეთ რაღაცები გამაგიჟებს, მაგრამ
გონია რომ მოლოდინი ამის მაკრო ამის შემდეგს მოდელს უნდა კონდეს, ვიცი, ბევრად ერთი კამერა, ბევრად სწრაფი პროცესორი, ბევრად ერთი ელემენტი. ხელშეყოფულოს და ხო, რაღაცა ბოლოს ალბათ ესეც აღარ დაგჭირდება და რაღა თვალში, ნუ აი ეგ მოლოდინებიც არის, Black Mirror ეგ უნდა მიყო, Black Mirror-ისკენ მიდის. აუ, Black Mirror-ის ყველაზე რეალური სცენარი უახლოესი მომავლის. ანუ ყველაზე რეალური რაღაცა. ზოგი მეტად ფანტაზიებია. ძირითადად 80% ტექნოლოგიური ასაის რო აიღო რა შემადგენელი, მგონია რომ უი ეგ უეჭვი. ის ხო იცი, ანუ მეტავერსი რო გამოაცხადა იმან, რა ქვია, ზუკერბერგმა რა, თავისი ვერსია რო იყო რა. არ ვიცი. შედარებული იყო იმასთან, რომ Black Mirror-ის პირველი სეზონის მეორე სერიაში რო შავკანიანი ტიპია. აა, ქულებზე რო არის. ქულებზე აგროვებს და რაღაც შოუში რო გადის, რაღაც X ფაქტორის მონჩი რაღაცა. ძა მაგასთან იყო ერთი ერთში რა. ანუ ზუკერბერგმა რაც იმასთან და ეწერა რომ 2011 Black Mirror და 2021 Mark Zuckerberg-ი რა, რომ განახორციელა უკვე. ეგ ვერსია გააძრო, ხო? ხო, მეტავერსი ეგ არის. აი ხა არიცი, ანუ Instagram-ი, WhatsApp-ი, Facebook-ი და კიდე რომელი რაღაცა გაერთიანდა. რაც Mark Production-ში მასია, holding-ში არის, ხო? ხო. Facebook-ს ხსნია მეტა ეწერება შესაძლოა. ეგ შემ ესეთი ზნაკირო. ხო, ხო, ეგ პონტია რა. და მანდ გადადიან მეტავერსი იქნება რაღაცა და საკუთარ ვირტუალურ გიორგი ვარდოსანიძეს შექმნი და საკუთარი სახლი გექნება ვირტუალური რა შედი ხარ შიგნით დვიჟენიობ და რაღაცას ცხოვრობ შიგნით სიმსი ხო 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 კი და ცხოვრობ შიგნით რა ჩოვობლი რა რა ვიტი გასყოდა ვიდეო თამაშებიდან ძალიან ბევრი ინტროვერტის თავშესაფარი იქნება რა GTA-ს გადადერსკებული ვერსია არა ანუ რეალურ ადამიანებს გაიცნობ აი ხა როგორც ისნო Facebook-ზე რა ტიპებს რა აა ვირტუალურად გაიცნობ და შექმნის თავის საუკეთესო ვერსიას Black Mirror-ამდეც იყო სხვა ფილმებში და Bruce Willis-ის ფილმი სუროგატი არის იქაც ეგეთი სამყარო არის ხო ხდები ანუ ეგეთი ხო ეგ იდეა შე არის მაგრამ რამდენად მე მომეწონება ხო გააკეთე ანუ რეალურად ხა პროცესშია ეგ ხო ინტროვერტებისთვის მისწრებია რა და ძალიან ბევრი ადამიანს ანუ ჩაკეტა. ანუ ვაფშე არის ეს მისასამომებელი ჩემი აზრით, ანუ ისედაც ამ სუესე ვარ წარმოედგინა და აი სახე დაგუგძელდება და რაღაცა თითები დაგუგძელდება ყოველ შემთხვევაში. მე მგონია რომ გარდაუვალია რა. მე მგონია რომ ე მაგ ქეთკენ მე პროგრესი გარდაუვალია. ანუ ან უნდა მოხდეს როგორი რაღაც იცი რომ ისევ ჯოხები და ქვები აგვაღებინოს ხელში. ანუ რაღაც კატასტროფა და უბედურება. ან всё, ну, ჩვენ რაც არ უნდა ვიძახოთ შინაგანად, რომ არ მომწონს, არა ცუდია ეზოში სირბილი ჯობია. რეალურ ცხოვრებას გაკლებს, ხვდები? მესმის, მაგრამ ეს ჩვენი აღქმით რეალური ცხოვრება, სწორ ჩვენ რაც გავიარეთ, გონია რომ ეგ არის ეხა რეალური ცხოვრება და მომავალი თავობისთვის სხვა ფასეულობები რო იქნება მაგასთან. ხო, რა ჩვენი პრიზმიდან, ჩვენი ბავშვობა გონია რომ ყველა ჭეშმარიტი ბავშვობა, იმიტომ რომ ეზოში გავატარე და დღემდე ეგრემ გონია და ხო, ბურთი და რო დაარბოდი და გარაჟებიდან რო واردებოდი, კარგია, მაგრამ თხევანდელ ბავშვს ნუ არა რა. სადაც ორჯერ გაირბენს ფიტნესში თუ გარეთ ეზოში ერთსაც საკმარისია. ის ჩვენი აღქმა არის და წარმოიდგინე 50 წლის მერე ვაფშე როგორი აღქმა იქნება. შეიძლება პირიქით წავიდეს და რაღაცა nature call და დაემართოს და გადავიდეთ ყველანი ისევ აქეთ, მაგრამ ვერ ხვდები მიზეს რა უნდა მოხდეს ცუდის გარდა. კარგი, რომ ყველამ დაყაროს ეს კომფორტი, პროგრესი და თქვას ძამო ისევ ტყაპუჩებით ვიაროთ და ტალახი უზილოთ ერთმანეთს ახეს. არა ეხა ეგ უტრირებაა, უტრირება, მაგრამ იდეა რა. ბიჭო, არა, მე მგონია რომ მაგას არ დაკარგოს მაინც ადამიანი, რაღაც ბუნებასთან ზიარს და რაღაც ამ მე მგონია რომ კონკრეტული ჯგუფი დარჩება, ადრესატი. ცოტა კონკრეტული ჯგუფი დარჩება, რომელიც სუ იქნება მაგაზე ფიქში, სიმწვანეზე და რაღაცა ბუნებაზე ფიქში, მაგრამ უმეტესობა სექტასავით შეიქმნება რაღაცა ხო? შეიძლება რაღაცა პერსპექტივას ვამოთ, მაგრამ სანამ შიმშილი არის ხო ხდები დასაძლები და რაღაცები, რა თქმა უნდა, იქ ტექნოლოგიებზე არავინ არ ლაპარაკობს, რა იქ წყალი და საჭმელი არ აქვს, მაგრამ როგორც კი ეს უმთავრესი პრობლემა მოგვარდება. და მე მეორე პრობლემა კაცობრიობის იქნება დრო რაში დავხარჯო. აჰა. მე მგონია რომ უფრო მეტი არჩევს კომფორტს და ტექნოლოგიას, ვიდრე არჩევს ბუნებაში სიარულს. სამწუხაროდ, მაგრამ მგონია რომ სინთეზი იქნება ყველა პონჩი ერთი მეორეს გარეშე არ იქნება, მაგრამ 50-50 მგონია მაინც. მე აი უფრო 60-50-ზე რა, 60, იმიტომ რომ კომფორტისთვის ტიპები ვართ რა. რაოდენაც არ უნდა გაქვს შემოხედე, საძვი ვარ, შემოხედე რაში ვარ. ხო, ადამიანი, ჩემი აზრით ადამიანი არის საწყისები, არის ზარმაცი. ყველა პონჩი გადა. ყველანაირი პროგრესი მოვიდა სიზარმაციდან. ნებისმიერი შენი პროგრესი, რაც გიხარია, არის რომ ყველაფერი გინდა უფრო მობილური იყოს, სწრაფი იყოს, ტერსკი იყოს, თბილი იყოს, ყველაფერი არის სიზარმაცი. პრაქტიკულად გამომინარეთ და ხო. და ცხოვრების იმის აღქმაზე რომ ყველაფერი თავდება და ცხოვრებაც გადის, ამიტომ ბევრი რაღაც უნდა მოასრო, ბევრი რამე რომ მოასრო, ყველაფერი სწრაფი უნდა იყოს და უცებ და ასე შემდეგ.
აუ საიდან სად გადავედით? აბა ბიჭო. აა, მოდი გადავიდე ტრადიციულ რუბრიკაზე. გუშინ გითხრა რომ სამ ფილმი იქნებაო, კი. ხო მე ექვსი მოვიტანე, ვაი და ნათქვამი იყოს მეთქია. დავა, იმიტომ რომ მე არაფერი არ მომიტანე. ო. კიდე ყველას მე ვიტყვი. სმეჩი აფერ. დავა, თუ რამე გამახსენდება, შენ დაიწყე. ეს იცი როგორც არის, ყველაფერი იცი. ამბობ. ესე ვაკეთებ და. კიდე მე მოვანათ. არავიზი არ მუშავ, ჩემი წკაფანი არის. რამდენმა აწკაფუნა ხო გახსოვთ ვარ, ჩემზე მუშავ. კი, ბაზარია. დავა დაიწყე. მე მოვიფიქრო რა უნახე ახლა რა. კაი, პირველი რაც ჩავწერე იყო ის No Country for Old Men. იყო. იყო? ერთ სამ პოდკასტის ნუთქვი მე მეგონი. შენ თვითონ თქვი, კაი, იდე მაქ. კიდე 4 მაქ კიდე. დავა. აუ ეგ შანსი არის ხა ნათქომი იყოს რა. An Inspector Calls. მახსენდება? უკვე მე ხალხო 73 პოდკასტია მე მგონი, მაპატიეთ რა თუ. შანსი არა, მე ძალიან ბევრი პოდკასტი ვსმ აქ შენს ნაყურები და არ ყოფილა. ინსპექტორი გეძახის? ინსპექტორი რეკავს პონტია რა, ანუ ეს იყო თავიდან სპექტაკლი 50-იანებში ამერიკაში. მე კაკრას აი ნუარის სტილში არის გადაღებული. ასე 50-60-იან წლებში და მე არის 2015-ში ბოლო გადაღებული, მე რაც ვნახე. არ ყოფილა აშკარად. ხო, ანუ სამ ბევრი ეკრანიზაცია რა და არის რა, რომ ანუ არ დავასპოილერებ რა, ანუ ინსპექტორი მიდის ოჯახში, შეძლებულ ოჯახში და კონკრეტული ისაა, რა ქვია, ანუ მოტივი რა ერთ ადამიანთან, რა ესე და ესე ეს მოხდა და რაღაც, ანუ ვიღაცა მოხდა. დეტექტივია. ხო, თრილერი უფროა, დეტექტივი, მაგრამ აი როგორ გძაბავს, იცი, ერთი მასი ხდება მარტო მოქმედება რა. ოთახში რა, სასტუმრო ოთახში რა, მე იქ რაღაცებს როყვებიან. არ ყოფილა, ცოტ შეაყოფ გამო. და ანუ აღმოჩნდება, რომ აი ერთი ხო რაღაცაში დამნაშავე რაღაც გასული და რაღაც და აი აღმოჩნდება რა უწყვეტი ჯაჭვია რა და ვიღაცები რომ ანგელოზები გონია, ო ეგრე არ ყოფილა და რაღაცა და ვერ დაწვაპო. ა თავიდან ვერა. გზად და გზა რო ხვდები იმენ აი აფეთქებების ის არის რა ძალიან. დავაი პირველი ეგ იყოს. მე ინსპექტორ კოლს. ხო თუ ვერ რომელსაც ამბობ მაშინ დღეს ვერ მომაწია, იმიტომ რომ ეს პოდკასტი უკვე დღეს დაიდო. ანუ ხვალ, ანუ ხვალ დაიდება ეს? ხვალ დაიდება ეს. ამიტომაც დღეს უნდა მომაწიო. Так, the inspector calls. Yes. პირველი, დავაი მეორე. ა შენ არ მოგიფიქრე. მე ჯერ არაფერი არ მაგერე. და შენ მაცადებ ფიქრობ ეგოთი არის. აი. აუ, ბაზარი არ არის ის, რა ქვია, მეც მიკელსენი. ალბათ იცი. აუ, ეგ იმედი არ გაქვს ნათქომი. მეც მიკელსენი როგორ არის? ჰანიბალ ლექტერი. აა. სერიალი. სერიალი ჰანიბალი? არ, მაგას არ ვიძახი კაცო. აბა. მაგ მსახიობზე ვიძახი. დრუკ ქვია ფილმს. სასმელზე როა? ხო. თქვით? თქვით? მართლა? სასმრო მეთოდიკას რო განიხილავე რო რო დაწვე. ო ხო, რო ნასვამზე უფრო პროდუქტიული ხარ და უფრაფი. მოდი კიდევ თქვით. დავა იცვალე, დავა იცვალე კიდე რა გაქვს. კაი, კიდე მაგ აიგივე მსახიობი The Hunt ქვია, ეგ არ გეკნება. აი, ეგ არ მეთქოს. ნადირობა? ხო, ნადირობა, მეც მიკელსენი თამაშობს მაგაში და ძალიან ჩაულობრივი ცხოვრების თრილერის, თრილერსაც ვერ დავარქმევდი, როგორი ფილმია იცი, ანუ აი ჭორი და არასწორი ამბავი რა შვება რა და როგორ აშავებს ადამიანს არასწორად რა. ცილისწამებაა. ცილისწამება ხო, მაგრამ აი კაროჩ არ დავასპოილერებ რა და აი გარკვეულ ბაზარი არა თქვათ. The Hunt. The Hunt. კი. დავაი მეორე იყოს The Hunt. სკაპა. და მესამე კას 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 ვერთო რა თქვა. ჩაკეწება შენც. ჯო მე ვარ მახსენდება ხოლმე, ამ ძალიან ბევრ ფილმს ყავს, ფილმონი ვარ სერიოზული რა. ხო და მე რატომ ღაც გონია ხოლმე, მაგრამ მე გაგახსენდება ბიჭო და რაღაცები მაქვს ხოლმე თავში და მე ამ მივარდება რა. ხო. კაი, გამოუშვი. Nightcrawler-ი. სიუჟეტ გამახსენდა. Jake Gyllenhaal-ი თამაშობს. როგორ მეყარს. ეგ სახელმწიფო ძალიან გიჟია იმენ. როგორ მევასება. 2013-ში მე მგონი გადაღებული ეს ფილმი, კაროჩე მოქმედება ხდება ლოს-ანჯელესში რა. ოპერატორი როა? ხო. უფ, არ თქმულა. არ თქმულა, მაგრამ ფილმი სუპერ ფილმია. ძალიან, აი რეებს აკეთებს ეს და იმისთვის რომ სარკესთან რა სცენა. აი, სარკესთან რა სცენა. რეებს ძალიან კაი მსახიობია. ნუ, ჯილენჰოლი სუპერ კაცია. რა ქვია ფილმს უბრალოდ არ მახსოვდა? ის Nightcrawler-ი, რაღაც ხამის მოცოცავს ხვი. ძალიან დერსკი ფილმი. ვისაც არ გინახავდა ჯილენჰოლი გევასებად, ეს მისი ფილმოგრაფიიდან აუცილებლად სანახავი ფილმი არის, ორი აზრი არა. მესამე იყოს Nightcrawler. მე რა ჯანდაბა თქო, მითხარი მსახიობი. მსახიობი გითხრა? ხო. როგორ მსახიობი? აი ჯილენჰოლზე რა გახსენდება კიდე. ოკეი, რაც არისო რა, დარკო იყო. დონი დარკო. დონი დარკო, ცაცია იყო. ხო. კიდე რა იყო მაგაზე? ну ხა სპაიდერმენს და რაღაცებს არა ეს თემა არის რა. კაი, გეტყვი. აა იმაში რო თამაშობს, რა ქვია.
А, ლუპი რო არის, ხო, მატარებელში რო ადის. უი, მაგას кайფილმე სხვათა შორის. არ ვიცი. აა მეგობრებო, ფილმის სახელი დამავიწყდა მე მგონი ჯარისკაცი რამე. აა, ვიცი, ვიცი, აგენტი როა ხო რაღაც, ხო. სურო მეორდება რა ერთ და იგივე დღე. მატარებელში ადის და ტერაქტი რო უნდა გადაარჩინოს და ბოლოს რო ირკვევა ვაფშე რა ხდება და საოცარი ფინალი არის. სახელი არ მახსოვს, მაგრამ ნუ ძალიან კარგი ფილმია, ცოტა ფენტეზი არის, ცოტა დეტექტივია, ცოტა ტრილერი არის და ჯილინ ჰოლი როგორც ყოველთვის. მა, დავაი, პირველი იყოს ეგ სახელი არ მახსოვს, მაგრამ აი ეს არის. აჰა. კაი, კიდე მითხარ სახიობ. ის მსახიობი რა ქვია? ა მაგისი კიდე რა მახსენდება იცი ტობი მაგვაერთან ერთად ჯა რა ქვია ძმა ძმები ა ტობი მაგვაერი ის არის ჯარისკაცი ჩამოსული რა ხო ფედრო იყო და კი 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 და ნევროზი როა და რა ეგეც მახსენებია ეგეც ნატომია აუ ძალიან კარგად აი ტობი თამაშობს მან ძალიან კარგად სპეციალისტი დერსკი არტისტია მე მაგრად ვერ მაგრამ პროსტა მაგის პრობლემა რა იყო იცი რო გაიზარდა და დაკაცა და აი დაბერდა სახე დარჩა მაინც ბავშვის სახე ბაზარი არა ეხა სპაიდერმენს რო შეხედა ისე წვერებით ხო აი ნაოჭები ქონდა მაგრამ აი ის მაინც ბეიბი ფეისი ქონდა არა უდეს ეს ტიპია ცოტა მაკალეი კალკინის ვიზუალით არის რა ადი დომას ტიპი არა დავაი არტისტი არტისტი ნიუ-იორკის ბანდებში როა უვაშებიანი ტიპი დენიელ დეი ლუის აი ეგ არის რავი ვიშევადო ქართულს. ეგ არის ერთ მე მგონი ყველაზე მეტი ოსკარი მაგას აქვს აღებული და როგორი. ყველაზე წუნია მსახიობია. და იცი როგორი არტისტია? აი კოლბაში რო ყავთ ხო იცი? ანუ ყველა არტისტსაც არ უნდა კითხო, ამერიკაში ნომერ 1 არტისტი არის, ალბათ ვინც კი ოდესმე ყოფილა. ანუ ყველას ეგ აქვს რო ჩვენ თუ ვართ ალპაჩინოები და დიკაბრიოები, ეს მაინც ცოტა ზემოთ არის. ანუ 400 ოსკარი აქვს მე მგონი თუ 3 აქვს მინიმუმს გეუბნები. და ძალიან ცოტა ფილმშია თან ამ ხო და ყველასა ოსკაროა თითქმის. აი მაგის ნავთობის თემა ნათქვამი მაქვს. აა ნათქვამი გა? ნიუ-იორკის ბანდები. არ გაქვს ნათქვამი. ნიუ-იორკის ბანდები არ მაქვს მე მგონი ნათქვამი და სკორსეზე ხალხო. სკორსე. დიკაბრიო. აუ როგორი ფილმია იცი? მაპატიე თუ მაქვს ნათქვამი, მაგრამ ღირს. ანუ აი ესეთი არის რომ მართლა ღირს. მოდი იყოს სკორსეზეს ფილმი. მე მგონი სკორსეზეა თუ ძალიან სკორსეზეა ხო? ა ლეონარდო დიკაბრიო, დენიელ დეი-ლუის და ბევრი დერსკი არტისტი, ნიუ-იორკის, კი, კამერონ დიასი? კი, კამერონ დიასი. აა ის გოგო მეძავი გოგო თუ რაღაცა რო არის, ხო? ხო, ბაზარი არა. დავაი მეორე ნიუ-იორკის ბანდები, მესამე. რამე ლაითი დავტოვოთ მესამე. კიდე მიმახსენდება ეგეთი მსახიობი რაღაცა ისკი. მოვიწყდება ხომ, ანუ იმდენი რაღაც, ანუ იმდენი არია. ხო, რო აი იმდენი არია. მიواردება თავიდან. ბაზარი არა. გამოვშვი. ა, კიდე ვაფშე მაგივრად თქო ფილმი კიდე? მეოთხე, დავაი. ჩემ მაგივრად უტოვებ კაგლოს. ითან ჰოუკი, ხო იცი? ა, ფილმი ვითხე რა, მე რა გავიხსენო. აუ, სახელი ძალიან მეცნობა. აი, გოგოსთანეთად დაღამებიდან განთიადამდე როსეინებს გოგოსთანეთად და აუ, იმის ყოდარი პოეტის საზოგადოებაში. უდი ალენის ფილმში რო არის მაგას სახელი? დროში რო გადადის? ხამის პარიზში რო არის? აა, არა, არა, Midnight in Paris? ხო, არა, ეთან ჰოუკი ეგ არ არის, ხერა ტიპი. ყოდარი პოეტების საზოგადოებაში თამაშობს. ის რო თამაშობს რობი უილიამსი. რობი უილიამსი მე დეიმონი მახსოვს. ყოდა ერთ-ერთი ბავში არის ეგ, რაღაც სიმპათია გაბა ბიჭუნა. ვაფშე ყოდარი პოეტების საზოგადოება არ თქმულა. რა ფილმი არ თქმა. ოო, ბოცამოდგებია და დადგებიან. ფილმი არ თქმა, ხალხო, ფილმი და ფილმი. მოდი მე მაგა. კიდე ერთი რა. დავა, მე მესამეს ამას დავტოვე და ბონუსად მეოთხე შენ დატოვე რაც გინდა. აა ყოდარი პოეტების საზოგადოება. აუ, ხალხო, აი. ბურძგლები ფილმია. აუ, ხალხო, აი. სურათებთან რო გააჩერებს, ხო იცი, ძოლ სურათებთან რა. აუ, რა სცენებია გააჩერებს. რა, მადრო დაამბურძგლა მეთქი რა ასაკეთებს. რა სცენებია. დავაი, ჩემი მესამე არის ყოდარი პოეტების საზოგადოება და ბოლო შენ დატოვე. დავაი და ითან ჰოუკი თამაშობს მანდაც. Predestination ქვია. Predestination ან დანიშნულების ადგილია. პრედანიშნულების ადგილი თუ რაღაც ეგეთ ქვია. ანუ არის აი, რაც დროში მოგზაურობასაც ეხება რა. ან თავდაყიან 2013-ში ვნახე როცა გამოვიდა ეს ფილმი თავიდან რა და იმის მე არ მინახავს მაგრამ თავის დროზე რომ ვნახე იმით თავდაყირა და მიყენა ყველაფერი მემენტოსავით არის რა ფრედეს რატო მეცნობა ბიჭო რა დროში მოგზაურობაზე ჰო მოგზაურობს ტიპი დროში მაგრამ ანუ აი ეს დროის პარადოქსი როა ხო იცი რაღაც პონჩი რომ რაღაც ტრიალა საათის რო არის თავის საკუთარ თავს რო იმას აუ ეგ არის ხო всё იმაში საწურთნელ დღეში ვინც არის მაგ ტიპზეა ლაპარაკი საწურთნელ დღე რომელია დენზელ ვაშინგტონთან ერთად მენც რომ მიაბარებენ ოსკარის საიღო
აუ სიმართლე გითხრა. ერთ დღეში რო ყველაფერში გახვევს დენზელ ვაშინგტონი რა საწუთნელი დღე ოსკარი აიღო მაგაში. აი ეხა თამაშობს იმაშიც რო თამაშობდა მუნაიტში რო თამაშობდა ეგ საქმე კი ბატონო სუპერ არტისტი. აუ ეგ ძალიან მაგარი ფილმია. როგორი ფინალი აქვს ბიჭო რა ჯუტკი ფინალია. ბაზარი არა. ხო არაფერი არაფერი. როგორ ქვია ერთხელაც მითხარი? Predestination. Predestination. Super ფილმია ხა. ვაფშე არც გამხსენებია მალადეც. აჰა. ჯიგარი ხარ. მადლობა ძმაო სტუმრობისთვის. ასევე ასე. მთელი გული წარმატებები ბრაზა, გიყურებ. ასევე. იმენა გიყურებ კბალეშიკოვ. ეს კარი ყოველთვის ღია, მეტი დადე რა, მეტი გაგვიხარე გული. ნაითოქებს უყურე ძმაო, შენზე გვაქვს ხოლმე, ხო და. ჩავშდები, დამილინკე. დაგილინკა მარა ჯანდაბასვის. რა ილაპარაკეთ ჩემს ერთი გამოახვიეთი გადაგდები. ხოლოდ კარგი, ანუ მარცვა თან ერთი ორჯერ იყო თუ სამჯერ არა. მარა. ო, რა სიძახი. თემი რამე განიხილავდით? როგორ არის 2 საათი გძელდება და ხანდახან პირველი საათი ყოველთვის ლაპარაკია. ყოველთვის და პირველი საათის მერე ვაკეთებთ ხოლმე პულს რა, ანუ არჩევანს რომ რა ვაკეთოთ რეაქტები, თამაში ჩავრთო და ვიგეიმეროთ, გავაგრძელოთ ნაითოქი, თუ მედიტაციას просто ხუმრობით რასოის არ მოუგია მედიტაციას რა და როცა რეაქტებია ხოლმე ვეძებთ ახალი კონტენტი რა დაიდოთ ახლა გამოწერილი რომ ყავხარ ხო ხდები შენი რო ანთ ლურჯე ტერენტიზე იყო ზუსტად რა და ჩაუჯექი ხო რა და რო ჩაუჯექი მერე მე თქვი მოიცა ახლა განახებთ ყველა და გააუყევით და ვაფშე ყველაფერი ვნახეთ და მაგრათი кайფა გამანდამ რა და ასე შემდეგ მოკლედ წარმატებები ძმაო ასე თქვენ რა გიყვარს ძალიან დიდი მადლობა რა ისი მადლობა ძმაო ისი ეს გარდაუვალი იყო ეს მინა გარდაუვალი ეს მაგიდა ლაივში ვნახე როგორც იქნა კიდა ყოველთვის დაგემოდება ჩემო ძმაო. ჩემო კარგებო, ეს იყო პოდკასტი არასერიოზული. შეგახსენებთ, რომ არხის გენერალური სპონსორი, კონტენტის წამდგენი. როგორც დავიწყე ისე მომეწონა რა, კარგი იყო. აი, ექიმს რო ჰიპოკრატეს ფიცი აქვს დადებული, რომ არაფერს არ გაგიბაზრებს. აი, ეგეთი რაღაცა ფიცი ამასაც ექნება დადებული, რომ არაფერს არ გაგიბაზრებს. რაც არ უნდა გააკეთო, რაც ჩივილითაც არ უნდა მიხვიდე, ინკოგნიტო ბარათი. არაფერს არ გაგიბრაზებს. გაგიბრაზებს? გაგიბრაზებს, გაგიბრაზებს, მე არ გაგიბრაზებს, თუ გაგიბრაზოს მე ნერვები. ჩემო კარგებო, ერთი კვირით გემშვიდობებით. ჯანმრთელობას გისურვებთ, იყავით ბედნიერები, ლაღები, ყველაფერი კარგად იქნება. ჩვენ თუ კარგად იქნებით, ყველაფერი კარგად იქნება. ტრადიციულად ვაფშე ყველას გაკოცეთ კისერში. არა. სერიოზული პოდკასტი.